დილა მშვიდობის საქმიან ხუთშაბათს ვიწყებთ ტელეპირველზე და 30 მაისის დილას ბიემბის გუნდის წევრებთან ერთად გამორჩეული და საინტერესო იქნება. როგორც წესი, ლარის მოკლევადიან გაუფასურებას გამყარება მოჰყვება ასეთი განმარტება მოისმინეთ გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან და დღის მეორე ნახევარში დოლარის წყვილი 2.80-ზე დამრგვალდა. იქვე ეკობაგოედაძემ გუშინ თქვა, რომ წელს ინფლაცია მიზნობრივზე უფრო მაღლა შენარჩუნდება. საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტი მიიჩნევს, რომ წლის დასაწყისიდან ამოქმედებული ფიზიკური პირების პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩო ფინანსური სტაბილურობის რისკებს ამცირებს. საქართველოში შვეიცარიის პოლიციისთვის უნიფორმების შეიკერება შეკვეთას სააგენტო საწარმოო საქართველოში ბენეფიციარი კომპანია ელსელმა ასრულებს, რომელიც პოლიციელებისათვის განკუთვნილ ჯავშან ჟილეტებს და აქსესუარებს დამკვეთს ერთ კვირაში მიაწვდის. წინადალი სასტუმროში Redison Collection-ი დღეს კახეთის საერთაშორისო საინვესტიციო რეგიონული ფორუმი იმართება, რომელშიც 20-ზე მეტი საერთაშორისო და 150-მდე ქართული კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ხვალ ბიზნეს ფორუმს უკვე თბილისში მასპინძლობთ და მასში მონაწილეობას როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ექსპერტები მიიღებენ. ფორუმის სახელით ძლიერი ეკონომიკა, ძლიერი ქალაქი ძირითადად ურბანულ გამოწვევებზე იქნება ორიენტირებული. თაწმინდაზე შუალედური არჩევნების მეორე ტური ჩატარდება 402.673 ლარი ჯდება ეს არჩევნები. დაფინანსების ძირითადი ნაწილი 288.554 ლარი შრომის ანაზღაურებას მოხმარდება. საქონლისა და მომსახურების შესყიდვაზე კი 90.708 ლარი დაიხარჯება. სხვა ხარჯებისათვის 23.411 ლარია გათვალისწინებული. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით პარკირების საათობრივი გადასახადის საპილოტო პროექტი ლესელიძისა და აბანოთუბნის ტერიტორიაზე 1 ივლისის ნაცვლად 1 აგვისტოდან დაიწყება და საათობრივი პარკინგი 1 ლარიდან 3 ლარამდე ეღირება. ველობილიკებსა და ბასლაინებზე მანქანის დგომა გაჩერებაზე ახალი ჯარიმები დაწესდება. ბიზნეს ასოციაციას ლევან ვეფხვაძე უხელმძღვანელებს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე მის დანიშვნას ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭომ ხარი ერთხმად დაუჭირა, მან ამ პოსტზე ირაკლი ასლანიშვილი შეცვალა. მარჯვენა საჭიან ელექტრო და ჰიბრიდულ ავტომობილებზე საგადასახადო შეღავათი 60-დან 20%-მდე მცირდება. მავანი წმინდა ნინოს გზას ადგებიან, არგო კი რიონში 2 ივნისს უნდა ჩაეშვას. არა, იმასაც ამბობენ, რომ ჩვენი ფოთელი კოლეგებისგან, რომ 31-ში საღამოს 5 საათზე ნახავს გემიწყალს და რიონი არგოსო. დილა მშვიდობისა საქმიან მაყურებელს და განსაკუთრებული მოკითხვა ქუთაის, სადაც არგონავტების ახალ თაობას სულ რამდენიმე დღეში ვიხილავთ. აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორმა და ყოფილმა დეპუტატმა ომარ ნიშნიანიძემ გემის მშენებლობა თითქმის დაასრულა. გახსოვთ ალბათ ამ გემის მშენებლობის და დანიშნულების ისტორიები. ქუთაისი პოსტი ამბავს ფეხდაფეხ მიყვება და არ გვატოვებინებს არც ერთ ეტაპს, ვინიცის არგოს პირველი მგზავრებიც თავადაც აღმოჩნდნენ. მოკლედ, გეგმის მიხედვით გემი ფოთიდან უნდა გამოემგზავროს, რომელსაც თან გამოყვება იასონის გაცოცხლებული პერსონაჟი, ბანში კი არგოს კოლხეთის მეფე აიეტი და მისი ასული მედია დახვდებიან. პროფესორი ამბობს, რომ მისი მიზანი არის კოლხეთის ისტორიის გაცოცხლება. თეატრალური სანახაობის შემდეგ გემი ყოფილი დეპუტატის მიერ მოწყობილ არგონავტიკის მუზეუმში დაიდებს ბინას. მერვე მოწვევის პარლამენტის წევრმა სხვათა შორის არგოს მშენებლობის დაწყებაზე ჯერ კიდევ 2013 წელს ქუთაისში მდებარე რიონზე პორტის მოწყობის იდეისას ისაუბრა. ის ამბობდა, რომ ქუთაისს აქვს შესაძლებლობა გახდეს საპორტო ქალაქი. დეპუტატი მაშინ ამ იდეის გამო საზოგადოებამ მწვავედ გააკრიტიკა, ახლა კი უკვე ის დრო არის, რომ რიონზე გასეირნებას დაგვეგმოთ. ალბათ გზად ადგილობრივი მთავრობების ოფისში შევლასაც თუ მოვახერხებთ და იმაზე დაკვირვებას. რამდენად იდენტურია პრობლემები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ამა თუ იმ ქალაქში, მაშინ შემდეგი თემა განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს. რატომ ახსენე უთენია ახლა ეს საკითხი? მოკლედ, ზესტაფონის ახლად არჩეულ მერს გიორგი გოგლიჩიძეს მერიის შენობაში შესასვლელად მეგობრების დახმარება სჭირდება. რადიო თავისუფლების მიერ მომზადებული ვიდეო მინდა გაჩვენოთ და ჯერ მოდი კომენტარს ამაზე არ გავაკეთებ. ესა ადაპტირებული არალი გარემო და გვიწევს არ. ეს არის სივრცე, სადაც შეუძლია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი შემოვიდეს. მაგრამ ამის ზემოთ, როგორც მეორეზე, როგორც მესამე სართულზე, სადაც
არის მუნიციპალიტეტის მერის სამუშაო ოთახი, ასევე მუნიციპალიტეტის საკრებულოს სტომები, სადაც იმართება და საკრებულოს წევრები აი ამ შენობაში არიან, ჩვენ და სამწუხაროდ მათთან უმუნდოდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ის ზემოთ ვერავ. თქვენ როგორც ერთ ადამიანს უკვე არ დაგეხმარენ მეგობრებიან, თქვენი ოჯახის წევრები. რამდენად შეგიძლიათ ყველა იმ სიკეთით სარგებლობა, რომელიც ხალხშია? ანუ მე გულისხმობ ადამიანებს. რა თქმა უნდა, ვერანაირად ვერ შევძლებ, იმიტომ რომ ის შესაბამისი ინფრასტრუქტურა უბრალოდ არ აქვს ჩვენს მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრ დაწესებულებას. ეს იქნება რა ვიცი, არ მინდა ჩამოთვალო და რაიმე ორგანიზაციები დავაკონკრეტო, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ არ არის. გიორგი გოგლიჩიძე რადიო თავისუფლებას თავად აჩვენებს შენობას, რომელშიც მართალია პანდუსები არის, მაგრამ ისიც მხოლოდ საჩვენებლად. მომავალმა მერმა საკუთარი მაგალითით აჩვენა, თუ რამდენად დიდი პრობლემაა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის არაადაპტირებული გარემო. უბრალოდ ასეთი კადრები ზოგჯერ გჭირდება გამოსაფხიზლებლად და იმაზე დასაფიქრებლად და იმაზე საზრუნად, რაც მართლა დიდი გამოწვევა არის და რაც უბრალოდ ადამიანებს ჩვეული ცხოვრებიდან რიყავს. არადა შესაძლებელია რომ ძალიან მარტივად მოხდეს ამ ყველაფრის მოგვარება და შესაძლებელია კი არა უბრალოდ აუცილებელია. სხვათა შორის ზესტაფონის მერია ცალსახად ის ადგილი იქნება ცოტა ხანში, რომელსაც საკუთარი თავის დაჯარიმება არაუზრუნველყოფილი სამუშაო სივრცის გამო მოუხდება, თუ ინფრასტრუქტურა დროულად არ მოაწესრიგეს. რამდენიმე დღის წინ საქართველოს პარლამენტში კანონპროექტმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სივრცის მოწყობის შესახებ პირველი მოსმენა უკვე გაიარა. პროექტის მიხედვით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის სივრცის მოწყობის არქიტექტურული და გეგმარებითი ელემენტების გაუთვალისწინებლობისათვის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა წესდება. კანონპროექტში აღნიშნულია, რომ ჯარიმის ოდენობა განისაზღვრება ქმედების ჩადერის ადგილისა და შენობის კლასის მიხედვით და დადგენილია ის შემდეგნაირად. თვითმმართველი ქალაქების, კურორტების და ტურისტული ზონების ტერიტორიაზე პირველი კლასის შენობა ნაგებობებისათვის 3000 ლარიანი ჯარიმა გამოიწერება, მეორე კლასის ნაგებობებისათვის 5000 ლარი, მესამე კლასის შენობა ნაგებობებისათვის 12000 და მეოთხე კლასის შემთხვევაში 20000 ლარის ჯარიმაა განსაზღვრული. მუნიციპალიტეტის დასახლებაში ქალაქში პირველი კლასის შენობა 1000 ლარით დაჯარიმდება, თუ კი კანონს არ დაექვემდებარება მისი ინფრასტრუქტურა. მეორე კლასის შემთხვევაში 2000 ლარიანი ჯარიმა ნავარაუდები, მესამე კლასის შემთხვევაში ამ კანონპროექტით 5000 ლარიანი ჯარიმა იქნება და მეოთხე კლასის შემთხვევაში 10000 ლარით დაჯარიმდება შენობა. მუნიციპალიტეტის დასახლებაში დაბაში ან სოფელში კი პირველი კლასის შენობა ნაგებობებისათვის ჯარიმა 200 ლარით განისაზღვრება, მეორე კლასის შემთხვევაში 500, 1000 და 3000 ლარით შესაბამისად კლასების მიხედვით. კიდევ ერთი ჩაშლა, რომელსაც ეს კანონპროექტი ადგენს, დაჯარიმების შესახებ დადგენილების მიღებასთან ერთად ზედამხედველობის ორგანო ადგენს ასევე წერილობით მითითებას და ავალებს პირს მშენებლობის სივრცის მოწყობისა და არქიტექტურულ და გეგმარებით ელემენტებთან შესაბამისობაში მოყვანას, რისთვისაც მას განისაზღვრება არანაკლებ 30 დღიანი ვადა. ამ ვადაში დარღვევის გამოუსწორებლობის შემთხვევაში პირს უნდა დაეკისროს ჯარიმა, პირველი ჯარიმის 2 მაგიოდენობით. კანონპროექტი კი ასევე განსაზღვრავს, რომ მეორე დაჯარიმების შემთხვევაში კვლავ შედგება წერილობითი გაფრთხილება და დაევალება პირს, რომ დარღვევის გამოსწორება ისევ არანაკლებ 30 დღის ვადაში მოხდეს, რომლის უშედეგოდ გასვლის შემთხვევაშიც კვლავ მოხდება დაჯარიმება და სანქციის კიდევ ერთხელ გაორმაგება. მოკლედ, კანონპროექტით განსაზღვრულია, რომ აღნიშნული უნდა მოხდეს კანონის მისი ძალაში შესვლიდან არაუმეტეს 5 წლის განმავლობაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთ ობიექტებზე სამართალდარღვევის საქმის წარმოება მოხდება საერთო წესის მიხედვით და ამას მთელი ქვეყანა ექვემდებარება. ჯარიმების თემა საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის მხრივაც აქტუალობას არ კარგავს. მძღოლების მიერ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ახალი ჯარიმები დაწესდება და მაგალითად პარლამენტმა 86 ხმით ერთხმად დაამტკიცა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსისათვის რამდენიმე ახალი სანქციის დამტკიცების ინიციატივა. სამარშრუტო სატრანსპორტო საშუალებების მოძრაობისათვის გააკუთვნილ სპეციალურ ზოლში ეგრეთ წოდებულ ბას ლაინზე მოძრაობა გაჩერება ან დგომა 100 ლარით
დაჯარიმებადი იქნება. გარდა ამისა, 50 ლარის ოდენობის დაჯარიმებას გამოიწვევს ველოსიპედის ბილიკზე ან ველოსიპედის მოძრაობის ზოლზე სხვა სატრანსპორტო საშუალებით მოძრაობა გაჩერება ან დგომა. წინასწარი განზრახვით სატრანსპორტო საშუალების გზაზე გაჩერება ან დგომა რეგისტრაციის ნომრის შიდა ტრანზიტის, ტრანზიტული ნომრის ან ტესტ ნომრის გარეშე ასევე 100 ლარით ჯარიმას ექვემდებარება. ამავე დროს პარლამენტში წარდგენილი ცვლილებებით იმ შემთხვევაში, როდესაც დგინდება, რომ სატრანსპორტო საშუალების რეგისტრაციის ნომრის შიდა ტრანზიტის, ტრანზიტული ნომრის ან ტესტ ნომრის განუთავსებლობა გამოწვეული იყო მისი მოპარვით, სატრანსპორტო საშუალების მესაკუთრე ამ შემთხვევაში გათავისუფლდება ადმინისტრაციული სახდელისაგან სატრანსპორტო საშუალების ტრანსპორტირებისა და სადგომზე შენახვის ხარჯებთან ერთად. პროექტის თავდაპირველ ვარიანტში გათვალისწინებული იყო ასევე 50 ლარიანი ჯარიმა სატრანსპორტო საშუალებით 3 თვეზე მეტი ვადით მიტოვებაზე, თუმცა განხილვის პროცესში ამგვარი ჯარიმების შემოღებაზე გადაწყვეტილება შეიცვალა. და ისე ძალიან სუბიექტურად რომ ვთქვათ, ალბათ ესეც ჩასატოვებელი იყო. უკვე კარგად ნაცნობების ჯარიმების და დიდი ხნის წინ ამოქმედებული ჯარიმებით კი 2018 წელს მიღებული შემოსავლები ასე გამოიყურება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2018 წლის მონაცემებით გასული წლის განმავლობაში პოლიციამ მობილური სარგებლობისათვის ჯამში 83003 მძღოლი დააჯარიმა. სამართალდარღვევების რაოდენობის ყველაზე მეტი წილი კი დედაქალაქზე მოდიოდა. მობილური კომუნიკაციით სარგებლობისათვის ერთ წელში საპატრულო პოლიციამ დედაქალაქში ჯამში 23727 პირს დაუწერა ჯარიმა, მეორე ადგილზე იმერეთია, სადაც გასულ წელს 12491 სამართალდარღვევის ფაქტია გამოვლენილი. ჯარიმების რაოდენობის მიხედვით კი მესამე ადგილს ქვემო ქართლის რეგიონი იკავებს, სადაც მობილური სარგებლობისათვის 11719 პირი დაჯარიმდა. მარტო ჯარიმებზე რომ არ მოვყვეთ, შემოსავლებსაც უნდა გადავხედოთ, მიმდინარის თუ პოტენციურად მზარს და მოკლედ უნდა მივხედოთ ახლა პრემიერ-მინისტრის დაანონსებულ და დადებულ პირობას, რომელიც 2022 წლისათვის მასწავლებლების ხელფასის 3ჯერ გააზრდას გულისხმობდა და ის 1500-დან 1800 ლარის ფარგლებში უნდა იყოს. მთავრობის მეთაურმა ის დაპირება სახსტატის მიერ სხვადასხვა სექტორში არსებულ საშუალო ხელფასის ბოლო მონაცემების გამოქვეყნების შემდეგ დადო, რომლის მიხედვითაც განათლების სფეროში საშუალო ხელფასი კვლავ ერთ-ერთი ყველაზე დაბალია. განათლების სექტორის არაზღაურების ბოლო 10 წლიან ტენდენციას თათია ჩაბიჩაძე გაეცნო, დეტალები ვნახოთ მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ბოლო 10 წლიან პერიოდში განათლების სექტორში საშუალო თვიური ხელფასი 411.5 ლარით გაიზარდა, თუმცა მასწავლებლების ანაზღაურება დღემდე ყველაზე დაბალია. ბოლო წლების მაჩვენებლებს თუ გადავხედავთ, ვნახავთ, რომ 2009 წლის პირველ კვარტალში განათლების სექტორში საშუალო თვიური ხელფასი 254 ლარი იყო. 2010 წლის პირველ კვარტალში კი ეს მაჩვენებელი 296.7 ლარამდე გაიზარდა. 2009-2018 წლებში სექტორში ხელფასების ზრდა ყოველ წელს ფიქსირდება. ზრდა საშუალოდ 30-40 ლარის ფარგლებში მერყეობს. შედეგად განათლების სექტორის ხელფასები ყველაზე მაღალ ანაზღაურებად საფინანსო სექტორში გაცემულ ხელფასთან შედარებით დაახლოებით 3ჯერ ნაკლებია. მაგალითისთვის, თუ კი 2016 წლის პირველ კვარტალში საფინანსო სექტორში საშუალო ხელფასი 1759 ლარი იყო, განათლების ანაზღაურება 488 ლარით განისაზღვრებოდა. 564 ლარამდე გაიზარდა 2017 წლის პირველ კვარტალში პედაგოგების ხელფასი ერთი წლის შემდეგ ის საშუალო მაჩვენებელი მხოლოდ 8 ლარით მეტი იყო. საქსტატის მონაცემების მიხედვით 2018 წლის მეოთხე კვარტალში საშუალო ხელფასი საქართველოში 1202 ლარით განისაზღვრა. განათლების სექტორში დასაქმებულების საშუალო ანაზღაურებამ კი 665.6 ლარი შეადგინა, რითაც ის ბოლო ადგილზე იმყოფება. საქართველოსათვის საერთაშორისო სატრანსპორტო მომსახურების განვითარება და მსოფლიოს სატრანსპორტო სისტემაში მეტად ინტეგრირება სულად რეალური პერსპექტივა. ამას პირველ რიგში ქვეყნის მდებარეობა უწყობს ხელს, განსაკუთრებით ზღვის სანაპირო, რასაც ემატება საქართველოს ლიბერალური ვაჭრობის რეჟიმი და საკმაოდ თავისუფალი სავიზო რეჟიმი. შედეგად რა გვიჯდება სტრატეგიული სატრანსპორტო მდებარეობის გამოუყენებლობა და როგორია ქვეყნის მონაცემებით. ამასთან დაკავშირებით Forbes-მა დაითვალა რიცხვები, შეაჯამა და ახლა პირდაპირ ეთერში შედეგებს მარიამ ადამია და თათია ჩაბიჩაძე გაგვაცნობენ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა ვიდრე იმას გავარკვევთ და დავითვლით ერთად თუ რა გვიჯდება სტრატეგიული სატრანსპორტო მდებარეობის გაუმჯობესება, მანამდე მიმოვიხილოთ ზოგადი ინფორმაცია, რომლის თანახმადაც საქართველოს საერთაშორისო ვაჭრობის ლიბერალიზაციით მსოფლიოში მე-6 ადგილს იკავებს. ეს ძირითადად თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებითაა განპირობებული, თუმცა საერთაშორისო სატრანსპორტო მომსახურების განვითარებისთვის მარტივად რომ ვთქვათ, მხოლოდ კარგი მდებარეობა და თავისუფალი ვაჭრობა და მიმოსვლის რეჟიმი საკმარისი არ არის. არანაკლებ მნიშვნელოვანია
კომპანია სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, რომელიც თავისი ხარისხითა და მასშტაბებით ჯერ კიდევ შორსაა დასრულების საკანთად. საინტერესოა როგორ აფასებს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას. მარიამ, ამ კითხვაზე მოკლე პასუხია არც ისე კარგად, დეტალურად თუ ჩავშლით კი ვნახავთ, რომ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის მიხედვით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურით საქართველოს შესწავლილ 127 ქვეყანას შორის მხოლოდ 74 ადგილს იკავებს. უმაღლესი 7 ქულიდან საქართველოს 3.5 ქულა მიიღო. საქართველოს უსწრებს ეკონომიკურად ისეთი დაბალ განვითარებული ქვეყნებიც, როგორიცაა მაგალითად შრი-ლანკა, პაკისტანი, რა უნდა გამბია, კენია და ვიეტნამი. ცალკე აღებული საავტომობილო გზების ხარისხით საქართველოს 82-ზე, რკინიგზით 39-ზე, ხოლო საზღვაო პორტებითა და აეროპორტებით 69 ადგილზეა. ყველაფერი ეს სექტორის შედეგებზე ბოლო წლებია განსაკუთრებით აისახება და მაინტერესებს თუ შეგიძლია გითხრა ამ მიმართულებით, რას ამბობენ რიცხვები. საქართველოს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის დაბალ კონკურენტუნარიანობა უკვე აისახა სექტორის შედეგებზე. 2018 წელს საქართველოს საერთაშორისო ტრანსპორტით მომსახურების დეფიციტმა 288 მილიონი დოლარი შეადგინა. გასულ წელს საერთაშორისო სატრანსპორტო მომსახურებით საქართველოს 978 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო, მაგრამ 1.256 დოლარი საქართველოს რეზიდენტებმა სხვა ქვეყნების ტრანსპორტით მომსახურებაში გადაიხადეს. საერთაშორისო ტრანსპორტის შემოსავლები და გასავლები საქართველოს საგადასახადელო ბალანსშია ასახული, რომელსაც ეროვნული ბანკი 1995 წლიდან აქვეყნებს. მაქსიმალური დადებითი ბალანსი 2010 წელს ჰქონდა, სწორედ ახლა გრაფიკაზე ხედავთ 140 მილიონი დოლარი. ბოლო 4 წელია საქართველოს საერთაშორისო ტრანსპორტით მომსახურების ბალანსი უარყოფითია და ამასთანავე დეფიციტი წლიდან წლამდე იზრდება. თეთია, მოდი ახლა ისიც ავხსნათ, თუ რატომ გახდა საქართველოს საერთაშორისო სატრანსპორტო ბალანსი უარყოფითი. ამ კითხვას ცალსახა პასუხი აქვს. საქართველოს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისა და კომპანიების განვითარება ჩამორჩა საერთაშორისო ვაჭრობის, ტრანზიტისა და ტურიზმის ზრდას. საგადასახდელო ბალანსი საშუალებას გვაძლევს დეტალურად ვნახოთ 2018 წელს ტრანსპორტით საერთაშორისო მომსახურება რატომ დაასრულა 288 მილიონიანი უარყოფითი ბალანსით. სატრანსპორტო მომსახურება სამ ძირითად კატეგორიად იყოფა: მგზავრების გადაყვანა, ტვირთის გადატანა და სხვა, სადაც შედის მილსადენი ტრანსპორტი, ჩატვირთვა, გადმოტვირთვისა და სხვა მომსახურებები. 2018 წელს საქართველოს სამგზავრო მომსახურებაში 140 მილიონი დოლარის უარყოფითი ბალანსი ჰქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 4 წელიწადში სამგზავრო მომსახურებიდან შემოსავალი გაიზარდა, გასავალი ანუ საქართველოს რეზიდენტების გადახდების სხვა ქვეყნების რეზიდენტებისთვის უფრო სწრაფად იზრდებოდა და უარყოფითი ბალანსი თითქმის გაორმაგდა. მაჩვენებელზე დაყრდნობით კი ჩანს, რომ ტვირთის გადატანა საქართველოს ყველაზე წამგებიანი მომსახურებაა. სამაგიეროდ საქართველოს 179 მილიონი დოლარის დადებითი ბალანსი აქვს სხვა სატრანსპორტო მომსახურებებში, რაც ძირითადად მილსადენი ტრანსპორტით არის განპირობებული. მილსადენის თემას განვაგრძობ და გეტყვით, რომ საქართველოზე გამავალმა ნავთობისა და გაზის საერთაშორისო მილსადენმა 2018 წელს ქვეყანას 304 მილიონი დოლარის შემოსავალი მოუტანა. 2000 წლიდან 2018 წლის ჩათვლით საერთაშორისო მილსადენი ტრანსპორტიდან საქართველოს 3.8 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო. ტრანსპორტის სახეობების მიხედვით შედეგები კი ასეთია. ყველაზე მაღალი უარყოფითი ბალანსი საგზაო ტრანსპორტშია 297 მილიონი დოლარი. შემდეგ საზღვაო ტრანსპორტი მოდის 183 მილიონი დოლარით. დადებითი ბალანსი მხოლოდ მილსადენ ტრანსპორტში გვაქვს, საიდანაც მხოლოდ შემოსავალი მივიღეთ, გასავალი კი არა გვაქვს. 2014-18 წლებში საზღვაო ტრანსპორტიდან შემოსავლები 18%-ით შემცირდა, გასავალი კი თითქმის არ შეცვლილა. საჰაერო ტრანსპორტიდან შემოსავალი 48%-ით გაიზარდა, თუმცა გასავალი 60%-ითაა გაზრდილი. რკინიგზის ტრანსპორტიდან შემოსავალი 62%-ით შემცირდა, თუმცა გასავალი 129%-ით გაიზარდა. საგზაო ტრანსპორტიდან შემოსავალი 38%-ით, ხოლო გასავალი 33%-ით გაიზარდა. მონაცემების ანალიზი ცხადყოფს, რომ საქართველოს ეკონომიკის ტვირთბრუნვისა და ტურიზმის ზრდის პარალელურად საერთაშორისო სატრანსპორტო მომსახურების უარყოფითი ბალანსი იზრდება, მაშინ როცა მაღალი პოტენციალი გვაქვს სატრანსპორტო მომსახურებებით ქვეყნის შემოსავლები იზრდებოდეს. ყველაზე მაღალი დეფიციტი ტვირთის გადატანის მომსახურებებში გვაქვს 327 მილიონი დოლარი. საერთაშორისო ტვირთების ძირითადი მიმღები და გამგზავნი საზღვაო პორტებია. 2018 წელს ცალკე აღებული საზღვაო პორტის გადატანა უარყოფითი ბალანსი 306 მილიონი დოლარი იყო. ეს აშკარად მიანიშნებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს პორტების განვითარება და მათ შორის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა, რომელიც უკვე დაწყებულია და პრობლემების წინაშე დგას. ასევე გამოიკვეთა სარკინიგზო ტრანსპორტით საერთაშორისო მომსახურების შედეგების გაუარესება. 2015 წელს თუ 68 მილიონი დოლარის დადებითი ბალანსი ჰქონდა, 2018 წელი უკვე 75 მილიონი დოლარის უარყოფითი ბალანსით დავასრულეთ. თეთია, ბოლოს რომ შევაჯამოთ სტატიის სათავში დასმულ კითხვაზე, ანუ რა გვიჯდება სტრატეგიული სატრანსპორტო მდებარეობის გამოუყენებლობა, ყველაზე ოპტიმისტური პასუხი ასეთია. 2018 წელს 288 მილიონი დოლარი
დაგუჯდა 2015-18 წლებში კი ჯამში 461 მილიონი დოლარია. მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის, რომელსაც თავის საქმიანობის ეთერში მოუყარეთ. დეტალურად ამ ინფორმაციას Forbes Georgia's გამოცემებში შეგიძლიათ გაიცნოთ. ისე საინტერესო დასაფიქრებელი არის გუშინდელი ამბების ფონზე, მათ შორის ეს ინფორმაციაც სატრანსპორტო შესაძლებლობების გამოყენება როგორ შეგვიძლიათ, რამდენად სწორ არჩევას ვაკეთებთ, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით. იქამდე მინდა გითხრათ, რომ სინგაპურმა პირველი ადგილი დაიკავა 2019 წელს მსოფლიოს ყველაზე კონკურენტუნარიანი ქვეყნების რეიტინგში და ეს რეიტინგი შედგენილი არის International Institute of Management Development-ის ექსპერტების მიერ. ამ განცხადებაში წერია, რომ სინგაპურის რეიტინგის თავში მოქცევა განპირობებულია ამ ქვეყანაში მაღალტექნოლოგიური ინფრასტრუქტურის შექმნით და კვალიფიციური კადრების თავმოყრით. რეიტინგის მეორე ადგილზე კი ჰონკონგი არის, რომელსაც საკეთილდღეო საგადასახადო პოლიტიკამ ხელი შეუწყო. მესამე ადგილს შეერთებული შტატები იკავებს, რომელიც 2018 წლის რეიტინგში ლიდერი იყო, მაგრამ ახლა მესამე პოზიციაზეა. ამერიკის კონკურენტუნარიანობაზე ნეგატიური გავლენა ნავთობზე მაღალმა ფასებმა იქონია, ასევე მაღალტექნოლოგიური პროდუქციის ექსპორტის შემცირებამ და არასტაბილურმა დოლარის კურსმა. მოკლედ, ხუთეულში მოხვდნენ შვეიცარია და გაერთიანებული არაბეთის საემიროებიც. რეიტინგში სულ ჯამში 63 ქვეყანა და მათ შორის არ არის საქართველო. საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კი გუშინ კონტრციკლური ბუფერი უცვლელად 0%-ზე დატოვა. პიროტექნიკისა და ფოიერვერკების გამოყენებისათვის შესაძლოა არის სპეციალური ადგილები გამოიყოს და ამაზე პარლამენტში მსჯელობენ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის განკუთვნილ ადგილზე კი მანქანების პარკირებაზე ჯარიმა 10-დან 50 ლარამდე იზრდება. გაზის დეტექტორების სავალდებულო გახდება ყველა ოჯახისათვის, როგორც ძველ, ასევე ახალ აშენებულ კორპუსებში. ამასთან დაკავშირებით ენერგოომბუდსმენმა სალმე ვარდიაშვილმა ისაუბრა. გუშინ ის ამბობს, რომ დეტექტორების დამონტაჟება ამავე წელს გახდება სავალდებულო და განმარტავს, რომ დეტექტორების შეღავათიანად შეძენის სისტემის შესახებაც არსებობს პერსპექტივაში შესაძლებლობები, რომელიც მომავალში უნდა დაინერგოს. ვარდიაშვილის თქმით, დეტექტორების შეღავათიანი შეძენის სისტემა ამბობს, რომ შესაძლებელი იქნება დეტექტორები კი შესაძლოა მძიმე ტვირთად დააწვეს მოქალაქეს, ამიტომ შეიძლება მოხდეს კომპანიის მონტაჟის ფარგლებში და შემდგომ კომპანიამ გაანაწილოს მისი გადახდის გრაფიკი. ენერგოომბუდსმენის თქმით, დეტექტორების შეძენა შესაძლებელია თითქმის ყველა ტექნიკის მაღაზიაში, თუმცა ეს უნდა იყოს იმ დონის დეტექტორი, რომ მან არა მხოლოდ შეგვატყობინოს და სიგნალი მოგცეს საფრთხის შესახებ, არამედ საჭიროების შემთხვევაში მრეცხველთან იქონიოს კავშირი და გამორთოს გაზის მრეცხვალი. ბარაზის ხევიდან ატენის ქუჩამდე მოძრაობა გადაიკეტება. რეაბილიტაციის პირველი ეტაპი მიწისქვეშა კომუნიკაციები იქნება. კახაკალაძემ ხაზი გუშინ მთავრობის ხდომაზე გაუსვა იმასაც, რომ სეტყვავდა წვიმამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება არის სწორი, როდესაც ფუნდამენტურად ხორციელდება სარეაბილიტაციო პროცესი. რაც შეეხება სხვა თემებს, გუშინვე ითქვა, რომ ზონალურ საათობრივი პარკინგის ამოქმედება ერთი თვით გადაიდო და 1 ივლისის ნაცვლადის 1 აგვისტოდან ამოქმედება. კალაძე ამბობს, რომ გასულ კვირას საკრებულომ ზონალურ საათობრივი პარკირების წესი დაამტკიცა, რომლის ინიციატორიც დედაქალაქის მერია. ეს არის საპილოტო პროექტი, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ქუჩები გამოყოფილი, სადაც ამ პროექტს განვახორციელებთ. ეს არის კოტე აფხაზის ქუჩა, ყოფილი ლესელიძე და ასევე აბანო თუბანში. როდესაც ჩვენ საათობრივ პარკირებაზე გადავდივართ, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი პარალელურად უნდა მისდევდეს ამ რეფორმას და ავტობუსები უნდა იყოს ადგილზე, იმიტომ რომ ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია კონკრეტულ ადგილებზე, კონკრეტულ ლოკაციებზე ადამიანებს არ უნდა კონდეთ იმის სურვილი, რომ საკუთარი ავტომობილით მივიდეს. 1 ივლისის მდგომარეობით ვერ მოესწრო ავტობუსების შემოსვლა სრული რაოდენობით, გადავწყვეტ 1 აგვისტოს მდგომარეობით. ამ დროისთვის ჩვენ უკვე სრულად მზად ვიქნებით. ფასებს რაც შეეხება, საკრებულომ დაამტკიცა 3 დონიანი ტარიფი, 3 დონის ტარიფი, ეს არის ლარი, 2 ლარი და 3 ლარი. ყველაზე დაბალი საფეხური დაიწყება საპილოტე არეალში პარკირების მომსახურების გაწევა. კიდევ ერთ პროექტს უნდა შევეხოთ, რომელზეც კახაკალაძე თბილისის მერის თანამდებობაზე არჩევიდან აქტიურად საუბრობდა. ეს არის რადიოქალაქის პროექტი მუხიანში, სადაც მულტიფუნქციური სივრცე უნდა მოეწყოს. გუშინ ითქვა, რომ თბილისის მერია პროექტის განხორციელებისათვის უკვე ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. კალაძემ აღნიშნა, რომ პროექტში ჯამში 20 მილიონი ლარის მოცულობის ინვესტიცია ჩაიდება და მისივე განმარტებით რადიოქალაქის კონცეფცია უკვე შემუშავებულია.
აქ უნდა განთავსდეს სარეკრეაციო სივრცე, გასართობი, ახალგაზრდული სივრცე უნდა შეიქმნას და როგორც გითხარით, ეს გახდება თბილისში ერთ-ერთი მიზიდულობის ცენტრი, საკმაოდ საინტერესო პროექტია და დღეს უკვე ვაცხადებთ ინტერესთა გამოხატვას. ჩვენ არაერთი შეხვედრა გვქონდა ბიზნეს სექტორთან, რომელსაც წარუდგინეთ ჩვენი ხედვა ამ პროექტთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი იქნება ინტერესი. 20 მილიონიანი საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის ამოქმედების მიუხედავად პროგრამით, რომელიმე ბიზნესის დაფინანსება ჯერ არ დაწყებულა სააგენტო აწარმოებს საქართველოს დირექტორი განმარტავს, რომ ამ ეტაპზე კომერციულ ბანკებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რაც მალე დასრულდება. თუმცა, როდის ეყოლება საკრედიტო საგარანტიო სქემას პირველი ბენეფიციარი, ეს უცნობი რჩება. ძალიან ცოტა დარჩა იმამდე, რომ რამდენიმე ბანკი უკვე შემოგვიერთეს, შესაბამისად ეს მოლოდინი თავიდანვე იყო, რომ ბანკების მოლაპარაკებები საკმაოდ დროს წაიღებდა, თუმცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ სწორად მოხდეს ჩვენი ინტერესების თანხვედრა. ყველა მსხვილი ბანკი სავარაუდოდ დიდი ალბათობით ძალიან მალე უკვე ჩაერთვება ამ პროგრამაში და უკვე არა როგორც სახელმწიფოს დონეზე, არამედ უკვე უშუალო გააქტიურება მოხდება პროგრამის ბანკების მხრიდანაც. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის პოსტს კი ლევან ვეფხოძე იკავებს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე მის დანიშვნას ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭომ ერთხმა დაუჭირა მხარი. ლევან ვეფხოძე დღემდე საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის გენერალური დირექტორის თანამდებობას იკავებდა. ვეფხოძე პროფესიით მათემატიკოსია, განათლება აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიღებული და დიდ ბრიტანეთში. 4 ივნისიდან ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში კი ოპერირებას უკრაინული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Skyap Airlines იწყებს. პირდაპირ რეისები ქუთაისიდან ოდესისა და ხარკოვის მიმართულებით კვირაში 2 ჯერ შესრულდება. ცხადია, გეგმა გვაქვს, თუმცა ის მუდმივად კორექტირდება იმ ურთიერთობების შესაბამისად, რაც ორ ქვეყანას შორის არსებობს. ცხადია, გულისხმობ ურთიერთობების უკეთესობისკენ შეცვლას. ჩვენ ყოველთვიურად ვახდენთ ბაზარზე პოზიციონირების ანალიზს და ვმსჯელობთ, თუ როგორ უნდა განვითარდეთ ამ ბაზარზე. ჩვენ ვხედავთ ამის პოტენციალს საქართველოში. ასევე ვხედავთ ავიაგადაზიდვების დინამიკის ზრდასაც. ასე რომ, გარდა იმ რეისებისა, რომლებიც დეკემბრის შემდეგ თბილისის მიმართულებით უკვე განვახორციელებთ, დავიწყეთ ფრენების განხორციელება კიევი-ბათუმის მიმართულებით. ხოლო უკვე 4 ივნისიდან ვიწყებთ რეისების განხორციელებას ოდესა-ქუთაისისა და ხარკოვი-ქუთაისის მიმართულებით. აკაკი საღირაშვილის განცხადებით არ არსებობს ზუსტი პასუხი იმაზე, როგორი მოდელით ჯობია აეროპორტების აშენება და მართვა, კერძო თუ სახელმწიფო. მინისტრის მოადგილე BMG-სთან ამბობს, რომ საქართველოში ორივენაირი მოდელი არსებობს. ერთ შემთხვევაში აეროპორტები იმართება კერძო კომპანიის მიერ, მეორე შემთხვევაში კი სახელმწიფოს მხრიდან. უკეთესი და უარესი მექანიზმი არ არის, თუ კი დიდი აეროპორტი გინდათ რომ ააშენოთ, რომლის სახსრებით შეიძლება მობილიზება უჭირდეს სახელმწიფო ბიუჯეტს, ამ შემთხვევაში ცხადია BOT კონტრაქტის პრაგლებში არის სწორი მექანიზმი. ხოლო რაც შეეხება შედარებით მცირე ზომის აეროპორტებს, რასაც გაწოდება ჩვენი სახსრები, ამ შემთხვევაში ცხადია უმჯობესია თვითონ ააშენოთ, თვითონ მართოთ. პიროტექნიკის და ეგრეთ წოდებული ფოიერვერკების გამოყენებისათვის შესაძლოა სპეციალური ადგილების გამოყოფა გარკვეული დროის განსაზღვრის ფონზე მოხდეს. ამის შესახებ პარლამენტის ხდომაზე გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარემ კახა კუჭავამ განაცხადა. ის ამბობს, რომ ინიციატივაზე საუბრისას ამჟამად პიროტექნიკის და ეგრეთ წოდებული ფოიერვერკების იმპორტი და მისი ხარისხის გაკონტროლება არანაირი სტანდარტით არ ხორციელდება, რაც მოსაწესრიგებელია. RMG-სა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობის ფარგლებში მნიშვნელოვანი კონფერენცია გაიმართა, რომელიც გეოლოგიის დარგის გაძლიერებას და შედეგად ეკონომიკის განვითარებას ისახავს მიზნად. ღონისძიება უკვე მე-5-ით ტარდება და ყოველწლიურად იზრდება იმ კადრების რაოდენობა და ახალგაზრდების დაინტერესება, ვინც ამ სფეროში გეგმავს საკუთარ მომავალს. რას გულისხმობს და მოიცავს კონფერენცია მიმდინარე წელს და რატომ არის ის საინტერესო ახალგაზრდებისათვის? მარიამ ადამია მოგვიყვება უფრო ვრცლად ორდღიანი ინფორმაციული შეხვედრის შესახებ. გეოლოგიის დარგის სიძლიერე ეკონომიკის აღორძინების წინაპირობაა. ამ სახელწოდებითა და ეკონომიკური განვითარების მიზნით საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში საქართველოს მინერალური საზოგადოების მიერ ორგანიზებული რიგით მე-5 საერთაშორისო სამეცნიერო პრაქტიკული კონფერენცია გაიხსნა, რომლის სპონსორი და მხარდამჭერი კომპანია RMG-ა. მთავარი ამოცანა კი ახალგაზრდებში დარგის მიმართ ინტერესის გაჩენა, კვალიფიციური კადრების მომზადება და საბოლოოდ მათი დასაქმებაა.
დღევანდელ დღეს დაიწყო გეოლოგიის მინერალური ნედლეულთან დაკავშირებული კონფერენცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის დარგის განვითარებისთვის. სამეცნიერო კვლევითი ინოვაციები ქვეყნდება დღევანდელ დღეს. ეს ჩვენი დარგისთვის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი არის, ამიტომ კომპანია RMG ჯგუფი აფინანსებს და გვერდში უდგას მსგავს ღონისძიებას. ასევე ჩართულები ვართ საგანმანათლებლო სფეროს წახალისებაში. ყავს უკვე 2 წელი არის 30 სტუდენტზე მეტი ჩვენ დაფინანსებაზე აყვანილი, ეს სტიპენდიებს გულისხმობ თამაში. ორდღიანი კონფერენციის მთავარი თემა, რომელიც გეოლოგიის დარგში მოღვაწე 32 მომხსენებლის გამოსვლასა და 10 თემატურ სასტენდო მოხსენებას აერთიანებდა, გეოლოგიის დარგში არსებული სიახლეებისა და გამოწვევების განხილვას ეთმობოდა. წელს ღონისძიება გეოლოგიის სამთო საქმისა და გარემოს დაცვითი პრობლემების შეფასებასა და გადაწყვეტას გულისხმობდა. კონკრეტულად კი დისკუსია ეხებოდა საქართველოს ბუნებრივი რესურსების შესწავლას, მინერალური რესურსების კლასიფიკაციას, წყლის რესურსების მართვასა და მათ რაციონალურ გამოყენებას, ასევე ნარჩენების მართვასა და დიდი ნაგებობების ეკოლოგიური და სოციალური ფაქტორების შესწავლას. ახალგაზრდებისთვის არის მნიშვნელოვანი, რადგანაც ახალგაზრდები ეცნობიან იმ მიღწევებს, თუ რა მიღწევები არის დარგში. მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში საქართველოში საკმაოდ მრავალი გეოლოგიური თუ სამთო მიმართულებით საწარმოები გაიხსნა, სადაც ნაკლებობა არის სპეციალისტების და მიმართულებით ახალგაზრდებს აქვთ საშუალება, რომ თავიანთი ცოდნა გამოიყენო და დასაქმდნენ ამ საწარმოებში. მოხარული ვარ, რომ ესწრები ამ კონფერენციას, ბევრი ახალი ინფორმაციას გებულობ, რაც საქართველოში არ არის და რასთანაც შეხება მეუშუალოდ არ მქონია და იმედია მომავალში დაინერგება თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც მოგცემს ჩვენ საშუალებას, რომ უკეთესად განვითარდეთ და კონკურენციული ბაზარი შევქმნათ საქართველოში. RMG-სა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობა 2017 წელს დაიწყო, როდესაც მემორანდუმი გაფორმდა და კომპანია აქტიურად ჩაერთო სამთო გეოლოგიურ, ქიმიური ტექნოლოგიისა და ასევე მეტალურგიის ფაკულტეტებთან. სტუდენტების პრაქტიკების გატარებისა და დასაქმების მიმართულებით. ეს ყველაფერი კი ემსახურება კვალიფიციური კადრების დასაქმებას და დარგის განვითარებას ქვეყანაში. და ახლა დრო არის, რომ ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაუბრებელი არის დრო გამოშვებით დასავლეთში უმეტესად უნალექოთ დღის განმავლობაში ამინდი, აღმოსავლეთში ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და შესაძლოა იყოს სიტყვა იქოლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 29 გრადუსი იქნება, ბათუმსა და ქობულეთში 28 გრადუსია ნავარაუდები, ქუთაისში 33 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ზუგდიდში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ანაკლიაში 30 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 31, ისევე როგორც გორში. ონში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 29 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 30, მარნეულში დღის მეორე ნახევარში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა, ისევე როგორც რუსთავში და 30 და 31 გრადუსი იქნება შესაბამისად. ახალციხეში 29 გრადუსამდე თბება ჰაერი, ბორჯომში 28 გრადუსი იქნება, პაკურიაში 22, ახალქალაქში 24 და სტეფანწმინდაში 17. თელავში 29 გრადუსი არის მოსალოდნელი და დღის მეორე ნახევარში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი იქნება. ასეთი არის 30 მაისის ამინდის პროგნოზი მთელი საქართველოს მასშტაბით გარემოს ეროვნული სააგენტოსგან, რომელიც ყველაზე სანდო და უტყუარი ინფორმაციებს გვაწვდის საქმიანობის მაყურებლისათვის. და რა გელოდებათ უკვე მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში, ამას აუცილებლად თავად უნდა დაელოდოთ. პირველი რეკლამის შემდეგ სტუმრებს უმასპინძლებთ სულ რამდენიმე წუთში.
სულ ცოტა ხნის წინ თბილისში ახალი სივრცე სექტორის 3 ჰაბი განვითარებისათვის გაიხსნა. სექტორის 3 ეს არის ჰაბი, რომელიც თავს უყრის ინტელექტუალურ რესურსს, ქვეყნის შიგნით და გარეთ ქმნის შესაძლებლობებს ახალი თაობის ლიდერების აღმოჩენის და საზოგადოებრივ ასპარეზზე წინ წამოწევისათვის. ხელს უწყობს სამოქალაქო, საჯარო, კერძო და სხვა სექტორებს შორის კომუნიკაციის და პარტნიორობის გაუმჯობესებას. ახალი ინიციატივების წამოწყებას და უკვე არსებული გამოწვევებისათვის გადაწყვეტების პოვნას. ვისთვის არის ახალი სივრცე და რა შესაძლებლობას აძლევს ის საზოგადოებას იდეას და გეგმებზე, სტუმრები უფრო მეც გვეტყვიან. მას ვიძლებთ ქეთევან ჩაჩავას, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს და მარინა ბენდელიან, სოციალურ საწარმოს მწვანე საჩუქარის დაფუძნებელს. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. კეთი, დავიწყოთ შენგან იდეაზე. მოგესალმებით. იდეაზე მინდა ჯერ ვისაუბროთ. საიდან გაჩნდა იდეა და რა იყო მისი ამოსავალი, რა უნდა შექმნილიყო ამ სექტორის 3-ის დახმარებით, რა სივრცე უნდა შექმნილიყო და ვისი გამაერთიანებელი სივრცე უნდა ყოფილიყო ის. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის ჩვენი აი ამ პროექტით, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი სივრცეების არსებობა ჩვენს ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად, მეც მარიც საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს სამოქალაქო სექტორში მოღვაწეობის. მე დაახლოებით უკვე 15 წელია რაც ამ სექტორში ვარ და რეალურად ძალიან ბევრი რამ გამოიკვეთა დროთა განმავლობაში. სამოქალაქო სექტორი საკმაოდ ძლიერი არის საქართველოში. ვთქვათ, არასამთავროებები საკმაოდ მნიშვნელოვანი ინიციატივებს ახორციელებენ, როგორც სადამკვირვებლო საქმიანობა იქნება ეს კვლევითი თუ სხვადასხვა ფორმატის, მაგრამ რაც ასე ვთქვათ, დრო გადის, იკვეთება ის, რომ არის საჭიროება კიდევ რაღაცნაირად მეტი გაერთიანების, პროაქტიული კოალიციების შექმნის და ასევე რესურსების გაზიარების ერთმანეთისთვის და რაც მთავარია გამოცდილების გაზიარების. შესაბამისად, რა მიმართულებებზე იქნება ფოკუსირებული? მე ბევრი თემა ვახსენე, მაგრამ კიდევ უფრო მეტი არის რეალურად ქვეყანაში დღეს, რომელზეც ცალკეული არასამთავრობოები მუშაობენ. თქვენ რის მიხედვით არჩიეთ ეს თემატიკა და რის მიხედვით მოხდება დაჯგუფება ამა თუ იმ, ვთქვათ, საზოგადოების წევრების, რომლებიც ერთმანეთთან კომუნიკაციით მომავალში კიდევ ახალ პროექტებს დაგიკვირვებთ? მთავარი არსი, ასე ვთქვათ, სექტორის 3-ის არის, რომ ჩვენ არა გვაქვს ესეთი გამოკვეთილი რაღაცა სია, მხოლოდ ამ თემებზე მუშაობთ. ეს არის სივრცე ახალი, ასე ვთქვათ, იდეებისთვის, მიმართულებების, რომელიც არის აქტუალური საზოგადოებისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ ერთად ვიფიქროთ გამოკვეთილ პრობლემებზე, რა შეიძლება, რა ტიპის გადაკვეთები შეიძლება იყოს ინტერსექტორალური, იმიტომ რომ ასე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ერთი, ასე ვთქვათ, რაღაცა მხოლოდ NGO-ების, ასე ვთქვათ, გაერთიანება, ეს არის რეალურად სივრცე, სადაც როგორც მკვლევარებს, ისე ახალგაზრდებს, ასევე სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებს, როგორც სახელმწიფოს წარმომადგენლებს, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს და ზოგადად მიზანი იმისა, რომ მაქსიმალურად ინფორმაციის გაზიარება მოხდეს, იდეების შეჯერება მოხდეს, ეს რა თქმა უნდა ანიშნავს, რომ რაღაც ერთი დილას ყველა გავიღვიძებთ და ყველა ერთად აზრზე ვიქნებით, პირიქით ეს არის ადგილი დიალოგისთვის. ეს არის ადგილი დიალოგისთვის და ეს არის ადგილი იმისთვის, რომ ერთად მოვძებნოთ გამოსავალი რიგი საჭიროებების და პრობლემებისა, მათ შორის კვლევების სახით, მათ შორის საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების ფორმატში, ასევე მიზანი იმისა, რომ თქვენ მკითხეთ, ვისთვის არის ეს არის სივრცე, როგორც ახალგაზრდებისთვის, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ გვექნება ჰაბი ახალგაზრდებისთვის, ანუ ახალგაზრდა ლიდერებისთვის, მათი განვითარების პროგრამას გვექნებთ, ასევე გვექნება მედიის წარმომადგენლებისთვის მედია ჰაბი, გვექნება ექსპერტთა ჰაბი, ანუ ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება იქნება, რომელიც ინდივიდებსაც აძლევთ შესაძლებლობას, როგორც განვითარების, ასევე ჩართულობის და ზოგადად საჯარო სივრცეში ყოფნის სურვილისაც ექნება, მათი ასე ვთქვათ, როგორც ინდივიდუალური განვითარების, ასევე უკვე ამა თუ იმ სფეროში საკმაოდ გამოცდილი ადამიანები, რომლებიც არსებობენ, მე ექნებათ შესაძლებლობა, რომ თავი უკვე წარმოაჩინონ, ასე ვთქვათ, კონტაქტი ჰქონდეთ მედიასთან და მედიისთვისაც ეს იყოს გამარტივებული კომუნიკაციის საშუალება ამ ადამიანების აღმოჩენისთვის. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეში ფაქტობრივად ადამიანებს საკუთარი თავის პოზიციონირება იგივე ინტერნეტის თუ სოციალური ქსელების საშუალებით უფრო მარტივად შეუძლიათ და უფრო მეტად შეუძლიათ, რომ საკუთარი პოზიციები გაუზიარონ სხვებს და შექმნან საკუთარი თავის საზოგადოებისათვის, როგორც ცნობადი, ვთქვათ, პერსონა, ცნობადი ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით, მაინც არის ჩაკეტილი სივრცე სფეროების მიხედვით და დღეს, როდესაც იგივე ექსპერტები იქნება თუ არასამთავრობო ორგანიზაციები თუ სხვა მიმართულების წარმომადგენლები, მაინც ერთსა და იმავე წრეზე ტრიალებენ ადამიანები. თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ასეთი შეხვედრები და რამდენად ელოდებით, რომ ახალი ადამიანები შეიძლება გასცენ, ვისი აზრით თავისთავად იქნება განსხვავებული და ახალი იდეების, ვთქვათ, წარმოშობის შესაძლებლობა.
დიახ, ანუ სწორედ სექტორის ამის ასე ვთქვათ ფორმატი და უნიკალურობა ამ ფორმატის გახლავთ ეს თქვენ როგორც ახსენეთ სამწუხაროდ ჩაკეტილია ხოლმე გარკვეული ასე ვთქვათ არასამთავროების რაღაცა ერთი წრე არის რომელიც მუდმივად რაღაცა ერთ თემაზე მუშაობს ან სხვას არ შეუძლია ამაზე მუშაობა რაღაც ესე დამკვიდრდა არაფორმალურად ასე ვთქვათ საქართველოში ეს ჩემი სუბიექტური აზრია და სწორედ ეს სექტორი პროცესიც არის რაღაცა თუმცა ანუ სამოქალაქო სექტორს ალბათ ეს ჩაკეტილობა არ უხდება და პირიქით უნდა იყოს ღია მაქსიმალურად და ეს არის სწორედ ჩვენაც გაგვანსხვავებს როგორც სექტორის ნაწილს როგორც ჩემ ორგანიზაციას პირადად და ინდივიდუალურად როგორც მე სწორედ ეს გაგვანსხვავებს რომ ვართ აბსოლუტურად განსხვავებული გამოცდილების სხვადასხვა თემაზე მომუშავე ფორმატიც კი არის მაგალითად მე წარმოვადგენ სოციალურ საწარმოს და განსხვავებული ფორმა სამოქალაქო სექტორში ეს ახალი ასე ვთქვათ ფორმა არის იმისთვის რომ აკეთო კარგი და საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმიანობები არსებობენ ისეთი ორგანიზაციები ჩვენ შორის როგორც არის მაგალითად ორიენტირებულები არიან ფონდების მოძიებაზე ორიენტირებულები არიან კონკრეტულად ახალგაზრდულ თემატიკაზე მუშაობენ მკვლევარი ორგანიზაციები რომლებიც წლების განმავლობაში იკვლევდნენ და საკმაოდ გამოცდილება აქვს. ასე რომ ანუ აქ სხვადასხვა გამოცდილების ადამიანები ვიკრიბებით იმისთვის რომ გავაერთიანოთ ეს რესურსები და მივახციოთ იმ მიზნებს რომლებიც სათითაოდ ყველას გვაქვს დასახული და უფრო ეფექტური იყოს ჩვენი განხორციელებული აქტივობები. და განსაკუთრებით მინდა რომ დავამატო, ანუ ეს სივრცე არის დამატებით შესაძლებლობა ადამიანებისთვის არა მხოლოდ რაღაც მაგალითად მოიპოვოთ რაღაც დამატებით ფინანსური რესურსი. ფინანსური რესურსი არ არის ერთადერთი საჭიროება სამოქალაქო სექტორისთვის მნიშვნელოვანია როგორც ესეთი სივრცის ქონა რომელიც ხელმისაწვდომი იქნება იმ ადამიანებისთვის რომელიც სხვადასხვა საინტერესო აქტუალურ თემაზე მუშაობს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რომ ეს სივრცე დაუთმოთ სოციალურ მეწარმეებს რომელსაც განსაკუთრებით ჭირდება ფარდაჭერა სტრუქტურა მაინტერესებს სექტორის სამის მუშაობის ეს იქნება ისევ თქვენივე ორგანიზებით შეკრებილი თქვა საზოგადოებების გაერთიანების მცდელობა როდესაც ის თქვენ დაპატიჟებთ ამა თუ იმ სექტორის წარმომადგენლებს და შემდეგ შეიძლება ერთმანეთისთვის უცნობ ადამიანებს შეახვედრებთ თუ ეს იქნება ღია სივრცე სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ წარმოაჩინოს თავისი თავის ცადოს ბედი ამა თუ იმ მიმართულებით და გადაწყვიტოს ერთ დღეს რომ მე ამ მიმართულებით უნდა ვიყო სოციალურად აქტიური უნდა ვიყო აქტივისტი და ამ ნაწილში შემდეგ საკუთარი თავი იპოვოს ან იპოვოს თანამოაზრეები ან შესაძლოა ამ თემაზე სადისკუსიო პლატფორმა შეიქმნას. აი როგორ წარმოგიდგენიათ როგორ შეიძლება იყოს ამისი ორგანიზება? მე ძალიან მიხარია რომ თქვენ წოდეს საკითხი დასვით, იმიტომ რომ წოდ ეს არის იდეა რატომაც ჩვენ შევქმნით. ანუ ის რომ რაღაცნაირად იმ არიმაც ახსენა ხო მე სამდენი წელი ამ სექტორში ვარ. სამწუხაროდ მართლა ძალიან რთულია შემოხვიდე, მეც როდესაც დავიწყე და ვთქვათ მე ვარ განვითარების დემოკრატიის დამფუძნებელიც, რომელიც 10 წლის ორგანიზაცია უკვე და ძალიან დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა, მაგრამ ამ გამოცდილებამ ასევე გვაჩვენა რამდენად საჭირო და საკმაოდ რთულია ხშირად რაღაც თავის დამკვიდრება ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა მიმართულებით. აქედან გამომდინარე, უბრალოდ იდეა სექტორის ამის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასე ვთქვათ, რაც იყო ჩვენი мотиваცია, რომ ეს სივრცე ასე ვთქვათ შეგვექმნა, ეს არ არის ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, ეს არ არის ორგანიზაცია, ეს არის ორგანიზაციების და ადამიანების ერთობა. აქ არის coworking-ის სივრცეები, აქ არის სივრცეები ტრენინგებისთვის, შეხვედრებისთვის, გვაქვს ასევე გარეთ ძალიან მაგარი სივრცე, რომელიც გვინდა რომ დაუთმოთ სხვა ახალგაზრდულ ინიციატივებს, მიღებებს, ასე შემდეგ. ანუ ეს არის შესაძლებლობა პირველ რიგში ერთმანეთის გაცნობის networking-ის, ასევე ინფორმაციის და გამოცდილების გაზიარების, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ასევე მიზანი იმისა, რომ ზუსტად ასე ვთქვათ, ეს არ არის რაღაცა შეზღუდული და მხოლოდ რაღაცა კონკრეტული ადამიანებისთვის. არა, ანუ ადამიანები, მაგალითად ახლა უკვე დაახლოებით 2 თვეა რაც ვარსებობთ, გაიხსნა სივრცე და უკვე ძალიან ბევრი ინიციატივას უმასპინძლეთ. მაგალითად ერთ-ერთი პირველი იყო ერთ-ერთი წევრი ორგანიზაციის პროექტის გახსნა. ჩვენ უმასპინძლეთ მაგალითად ელჩების ღონისძიებას, როდესაც მათ გააცნეს დაფინანსების წყაროები, მაგალითად აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნების სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს. ანუ ეს არის სივრცე, რომელიც არის ხელმისაწვდომი, ან სრულად უფასო, ან ძალიან რაღაც მინიმალური რაღაც დანახარჯებით, რომ ადამიანებმა შეძლონ შეკრება, ინფორმაციის გაზიარება, მათ შორის ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ თუ უკვე მიმდინარე პროექტი აქვს ორგანიზაციებთან, აირად მარიმ დანახო, დღეს მაგალითად გვაქვს სოციალური საწარმოების ალიანსის შეკრება არის ჩვენთან რაღაცა მათი სამოქმედო გეგმის. ანუ ჩვენ როგორც ასეთი ყველაფერს ჩართული არ ვართ, მე ვარ ერთ-ერთი ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც არის აბში, მარიც ასევე წონასაც
ჯგუფის წარმომადგენელი, ყავს დაახლოებით 15-ზე მეტი ორგანიზაცია არის უკვე, რომელიც წარმოადგენელია, მაგრამ ეს სივრცე არის ღია, ნებისმიერი საინტერესო ინიციატივის, რომელიც ხელს უწყობს ქვეყნის განვითარებას, რომელიც ორიენტირებულია ქვეყნის ევროპული და ევროკონტინენტური ინტეგრაციის პროცესის. იდეები არ ხდება სივრცის კუთვნილება, ეს იდეები გარეთ გააგრძელებენ მერე ზედას, როგორც მივხვდი. რამდენად არის მსაობა ამ სამი თვის განმავლობაში, რაც თქვენ ხართ, რომ სწორად იყოს აღქმული მათ შორის მსგავსი სივრცის გამოყენება საზოგადოების წევრების მხრიდან და რამდენად სწორად არის გაგებული, თქვათ, იგივე კომუნიკაციის ამ ფორმის შეთავაზება ერთმანეთთან. რამდენად არიან დაინტერესებული ახალი საკომუნიკაციო არხების მოძიებით ან ახალი შესაძლო პარტნიორების მოძიებით დღეს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. მე მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ მახარებს ის მზაობა, იმიტომ რომ ეს როგორც აღნიშნეთ არის როგორც ძალიან გამოცდილი ადამიანები მოგროვდნენ უკვე ჰაბში, ასევე ვთქვა დამწყები ახლა ახალი შექმნილი ორგანიზაციებიც, ასევე ძალიან გამოცდილი ექსპერტებიც და ჩვენი მიზანი, თქვენ ვიკითხეთ ცოტა ხნის წინ, ჩვენი მიზანი რაღაც მხრივ არის ასევე ის, რომ შესაძლოა მივცეთ ახალ სახეებსაც, რომ გქონდეთ კომუნიკაცია მედიასთან, მიეცეთ შესაძლებლობა, რომ განვითარონ საკუთარი უნარები, წარმოაჩინონ საკუთარი თავი უკეთ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მზაობა საკმაოდ მაღალი აღმოჩნდა და საკმაოდ დიდი არის ინტერესი. ფაქტიურად უკვე ჩვენს coworking-ებში შეიძლება ასე ვთქვათ, ცოტა გადატვირთულობა შეიმჩნევა ხოლმე, მიუხედავად რომ ცოტა ახალი გახსნილები ვართ. ჰაბი ფაქტიურად დავით 24 საათიან რეჟიმში არის ყველა ზოგი, როგორც მე ვთქვა, ხო, სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ ადამიანები, არის სხვადასხვა იდეები, მათ შორის როგორც აღნიშნეთ, კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის, რომ საერთაშორისო ექსპერტების, ასე ვთქვათ, მასპინძლობა იგეგმება ჰაბში და რაც კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას მისცემს ამ სექტორის წარმომადგენლებს, რომ ინფორმაციის გაცვლის თუ ახალი ნაცნობების, ასე ვთქვათ, როგორც ვაშინგტონში, ასევე ბრიუსელში, ჟენევაში პარტნიორების შეძენის და ამავდროულად მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, რაღაცა, რაც შევამჩნიეთ აი ამ პერიოდში, იყო სწორედ ის, რომ ადამიანები მოდიან თავისი იდეებით, რომ ვთქვათ, აი გვაქვს უკვე პროექტი და ხوار გავაკეთოთ თქვენთან ამის შეჯამება, ან მაგალითად რამოდენიმე ხნის წინ უმასპინძლეთ რაღაცა მრგვალმაგიდებს, რომლებიც დელეგაციები, რომლებიც იყვნენ ჩამოსვლილი საქართველოში, დღევანდელი მაგალითად რაც არის დაგეგმილი სოციალურ საწყობთან დაკავშირებით, დღევანდელი შეხვედრის მიზანი, შეხვედრის თქვათ ფორმატი როგორი არის, მაგალითად რომ განვიხილოთ, როგორი შეიძლება იყოს, თქვათ ნებისმიერი სხვა სფეროს წარმომადგენლისათვის სექტორის სამის საბთა პარტნიორობის შესაძლებლობა. ან დღეს იმართება სოციალური მეწარმეების ალიანსის შეკრება და წევრები არიან მეწარმეები, სოციალური მეწარმეები. აქვთ გეგმიური, ასე ვთქვათ, შეხვედრა, თუმცა ჩვენც ანუ მასპინძლობთ და დამატებით უნდა გავაცნოთ ჩვენი სიახლეების და ჩვენი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობების შესახებ, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება, როგორც დაიგეგმა თავიდან, რომ სოციალმეწარმეების მხარდაჭერა არის, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების მხარდაჭერა, იმიტომ რომ თქვენც არაერთხელ გაგიშუქებიათ ამ, ასე ვთქვათ, მიმართულების შესახებ და ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა ჩვენთვის სულით. სასახად და მიუხედავად იმისა, რომ სულ ახალი არის ქართული საზოგადოებისთვის ეს მიმართულება, მე მგონია, რომ მაინც სწრაფად ვითარდება და კარგად მე ერთი რაღაც დავამატო ასევე რა ხარ ვსაუბრობთ რომ კონკრეტულ შესაძლებლობებზე, მაგალითად სივრცე გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ უმასპინძლოთ თუნდაც მიღებებს, გამოფენებს და გვაქვს სურვილი რაღაცა სოციალური მეწარმეების თქვა რაღაცა გამოფენებს, ასე ვთქვათ, თემატური გამოფენები გავაკეთოთ. ასევე მაგალითად წიგნების პრეზენტაციები შეგვიძლია უმასპინძლოთ წიგნების პრეზენტაციებს რაღაც თემატური რაღაცა საინტერესო ფორმატით. ასევე მაგალითად გვაქვს სივრცეები, სადაც 50-ზე მეტი ადამიანი შეიძლება, ასე ვთქვათ, დაეწყოს შეხვედრებს. მედიის შეკრებისათვის ძალიან აქტუალური და აქტიური არის და ასევე გვინდა რომ მედიის წარმომადგენლებს ვინაიდან იქნება ექსპერტთა ჰაბი და სხვადასხვა მიმართულებით იქნებიან ექსპერტები, ასე ვთქვათ, ჰაბში მედიის წარმომადგენლებსაც ინტერესი აქვს კონკრეტული მიმართულებით უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ, ასევე გეგმავთ რომ საკმაოდ აქტიურად ვიმუშაოთ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, რომ საკმაოდ ძლიერი ქსელი გვაქვს კვლევითი ორგანიზაციებთან მუშაობის და ასე ვთქვათ, გვაქვს სურვილი რომ მედიასაც შევთავაზოთ ესეთი ტურები, რაღაცა ვიზიტები, იმისთვის რომ კიდევ უფრო მეტად თემატური და ასევე მინდა ვთქვა ის, რომ თქვენი მკითხვა იყო ჩართულობის შესაძლებლობებზე. ჩვენ უკვე ივნისის თვეში ვაცხადებთ საკმაოდ აქტიურ და საკმაოდ დიდ კონკურსებს, როგორც ახალგაზრდებისთვის, ასევე მკვლევარებისთვის, ასევე ექსპერტებისთვის, რაც სურვილი აქვს რომ უკვე სექტემბრიდან აქტიურად ჩართონ ჰაბის პროგრამებში და სექტორის სამის პროგრამებში, რომელიც იქნება მიმართული სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის და შესაძლებლობისად, ვისაც სურვილი და ინტერესი აქვს, შეუძლიათ რომ ჩვენ Facebook-ს ასე ვთქვათ, თვალი ადევნონ და ჩაერთონ. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ პირიქით ჩვენი მიზანი არის მაქსიმალურად ღიაობა და იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი ახალ და საინტერესო ინფორმაციებს გააცნობენ, საინტერესო ადამიანებს საინტერესო სივრცეში მოვუყრით თავს. აუცილებლად დიდი მადლობა სტუმრობისათვის, ქეთევან ჩაჩევას განვითარებისა და დემოკრატიის
საქმიანის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს და მარინა ბენდელია სოციალურ საწარმოს მწვანე საჩუქარის დამფუძნებელს მასპინძლობით საქმიანის ეთერში. ახლა კი მართალია რეიტინგში, რომელიც ახლა მიმოვიხილოთ, საქართველოს ვერ მოხვდა, თუმცა საინტერესო იქნება მაინც გადავლოს თვალი IBD ბიზნეს სკულის მიერ შემუშავებულ ყველაზე კონკურენტუნარიანი ეკონომიკების რეიტინგს, რომელიც ბლუმბერგმა გამოაქვეყნა. ლევან თაღიაშვილი გვერდება საქმიანის ეთერში და მონაცემებს დეტალურად გაგვაცნობს ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ბლუმბერგის მიერ გამოქვეყნებული რეიტინგი სათავეს 1999 წლიდან იღებს და ჯამში 63 ქვეყნის 235 ინდიკატორის შეფასებას გულისხმობს. მათ შორისაა უმუშევრობის დონე, ეკონომიკური ზრდა, სახელმწიფო ხარჯები, ჯანდაცვასა და განათლებაზე, გლობალიზაციის და კორუფციის დონე, ინფრასტრუქტურა, ბიზნესის ეფექტურობა, ფინანსებთან ხელმისაწვდომობა, საფინანსო სექტორის სიძლიერე და ასე შემდეგ. ამ პარამეტრების მიხედვით ათეულის ბოლო ადგილას ყატარი მოხვდა, რომელმაც 2018 წლის შემდეგ რეიტინგში ადგილი 4 პუნქტით გაიუმჯობესა და მე-14-დან მე-10 ადგილას გადაინაცვლა. ყატარის მთლიანი შიდა პროდუქტი გასულ წელს 192 მილიარდი დოლარი იყო, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე კი დაახლოებით 108,000 დოლარი. შვედეთის სტაბილურ და მყარ რეიტინგს ინარჩუნებს და გასული წლის მსგავსად ყველაზე კონკურენტუნარიან ეკონომიკებში მე-9 პოზიცია დაიკავა. ევროპის ჩრდილო-აღმოსავლეთში მდებარე სახელმწიფოში უმუშევრობა ერთ-ერთ ყველაზე დაბალ დონეზეა და ის 6.2%-ია. შემდეგი ქვეყანა დანია, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყანა, რომელიც 2 საფეხურით ჩამოქვეითდა და სიაში მერვე ადგილი დაიკავა. სახელმწიფოში, სადაც 5.780.000 ადამიანი ცხოვრობს, მთლიანი შიდა პროდუქტი 325 მილიარდი დოლარია. სწორედ ამიტომ დაიკავა საპატიო ადგილი ჩვენს რეიტინგში ირლანდიასთან ერთად, სადაც ბოლო რამდენიმე წელია ეკონომიკური ზრდა მაღალია. ალბათ ყველას გახსოვთ 2015 წელი, როცა მისი მშპ 25%-ით გაიზარდა და მთელი მსოფლიო ალაპარაკა. მე-6 ადგილზე ნიდერლანდები გავიდა. გასულ წელს მან 2 პოზიცია დაკარგა. ქვეყანაში ჯამში 17 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და მისი ჯამური ექსპორტი 2018 წელს 722 მილიარდი დოლარი იყო. მე-5 ადგილი არაბთა გაერთიანებული საემიროები, მან სხვებისგან განსხვავებით 2 ადგილით მაღლა გადაინაცვლა. ნავთობით მდიდარი ქვეყანა დღეში 3-დან 5 მილიონ ბარელამდე ნედლ ნავთობს მოიპოვებს და მისი მშპ ერთ სულ მოსახლეზე დაახლოებით 40,000 დოლარზე მეტია. საბანკო სფეროს ოაზისი შვეიცარია გავიდა მე-4 ადგილზე, რომელიც შარშანაც ხუთეულში მოხვდა და წელს ერთი პოზიციით გაიმჯობესა მდგომარეობა. მისი მშპ 679 მილიარდი დოლარია, უმუშევრობის დონე კი სულ რაღაც 2.8%. შარშანდელმა ლიდერმა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პოზიციები დათმო და მხოლოდ მე-3 ადგილს დასჭირდა. ეს ყველაფერი ცხადია დიდი ალბათობით ჩინეთთან სავაჭრო ომს ეხება, რაზეც დამოკიდებულია არა მხოლოდ ამერიკა, არამედ მთელი მსოფლიოც. მეორე ჰონკონგია, რომელიც გამოირჩევა ზვირადღირებული ცათამბჯენებით, მოგეხსენებათ ის მსოფლიოს ერთ-ერთი ფინანსური ცენტრია, მისი მთავარი უპირატესობა კი ბიზნესისთვის შეღავათიანი გადასახადები, მათზე მორგებული ეკონომიკური პოლიტიკა, ფინანსებთან ხელმისაწვდომობა და სხვა ქვეყნებთან სავაჭრო ურთიერთობებია. და ბოლოს 9 წლის განმავლობაში პირველად სინგაპური პირველ ადგილზე გავიდა. ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურა, მაღალკვალიფიციური მუშახელი, ერთ-ერთი საუკეთესო საიმიგრაციო კანონი ტვინების მოსაზიდად, ეფექტურობა, სტარტაპების მხარდაჭერა, ეს ის პარამეტრებია, რომელმაც ლიკუანიუს მიერ გარდაქმნილი ქვეყანა ყველაზე კომპეტენტური ეკონომიკების სიის სათავეში მოაქცია. მადლობა ლევან, წინ სარეკლამო პაუზა გულდება ახლა და რამდენიმე წუთში უკვე ბიზნეს სიახლეებით გავაგრძელებთ საქმიანის ეთერს. დაზღვეული დეპოზიტების მოცულობა 1.7 მილიარდ გადააჭარბა. მუნიციპალური ტრანსპორტით უბილეთო მგზავრობაზე 5 ლარიანი ჯარიმა 20 ლარამდე იზრდება. $1 ოფიციალურმა ღირებულებამ კი 2.80-ზე გაიმყარა გუში პოზიციები, ეროვნული ვალუტა ანტირეკორდებს ამყარებს. APM ტერმინალს ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის ნებართვა მიიღო. კომპანიამ სამინისტროს მხარდაჭერისათვის მადლობაც გადაუხადა და განცხადებაში, რომელიც გუშინ გაავრცელეს, აღნიშნული არის, რომ ისინი მადლობლები არიან 2 მაისს მიღებული გადაწყვეტილების. ამას, რა თქმა უნდა, ანაკლის პასუხი მალევე მოჰყვა. ანაკლის განვითარების კონსორციუმის მისი პარტნიორების და ინვესტორებისათვის ეს ინფორმაცია შოკის მომგვრელი აღმოჩნდა, რადგან ეს ბრძანება 2 მაისს გაიცა და 21 მაისს მთავრობამ კონსორციუმთან ერთად მოლაპარაკებები გამართა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის დაფინანსების თაობაზე და ამ ფაქტის შესახებ მთავრობის მხრიდან არანაირი ინფორმაცია გაჟღერებული არ ყოფილა. ანაკლის განვითარების კონსორციუმის საერთაშორისო პარტნიორების მიერ უკვე გამოითქვა მწვავე შეფასებები ამ ფაქტთან დაკავშირებით და მის დამალვაზეც, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ანაკლის განვითარების კონსორციუმი და ანაკლის პორტის პროექტში მონაწილეები მხარეები მიიჩნევენ, რომ თუ მთავრობის მხრიდან ფაქტს არ მოჰყვა მყისიერი და რადიკალური რეაგირება,
ანაკლის სპორტის პროექტი შეჩერდება. ეს განცხადებაში აღნიშნული. თავის მხრივ APM ტერმინალსი AP Moller Maerskis ჯგუფის წევრი კომპანია, რომელიც მსოფლიოში წარმოდგენილი არის 74 მოქმედი პორტების და ტერმინალების ქსელით და 117 სახმელეთო მომსახურების ოპერაციებით, რომელსაც 58 ქვეყანაში ახორციელებს. 2011 წლის აპრილში APM ტერმინალსმა ფოთის საზღვაო ნავსადგური შეისყიდა. მოკლედ, ასეთ გაუფასურებას შემდგომ გამყარება მოხვება. ეს იყო პასუხი საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მხრიდან ბოლო პერიოდში ლარის კურსის გაუფასურებასთან დაკავშირებით გუშინ მედიის მხრიდან დასმული შეკითხვისას. გაცვლის კურსზე მრავალი ფაქტორი ახდენს გავლენას და ამავე დროს მათ უმეტესობაზე ინფორმაცია რამდენიმე თვის შედეგ იქნება ხელმისაწვდომი და ამიტომაც არის ზუსტად რომ ლარის კურსის და ვალუტის კურსის მიმდინარე დინამიკის ახსნა ყოველთვის არ არის შესაძლებელი, უმეტეს შემთხვევაში შესაძლებელი არ არის და ზუსტად ამ მიზეზის გამო ცენტრალური ბანკები ისევე როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, ეკონომიკური პროფილის საერთაშორისო ორგანიზაციები, მაკროეკონომიკური პროფილი შეიძლება ითქვას, მიმდინარე კურსზე, ან კიდევ მოკლებადიან ყევებზე, როგორც წესი კომენტარს არ აკეთებენ. კობაგონეტაძის განმარტებით ფუნდამენტური ფაქტორები არის გაუმჯობესებული, მაგრამ ამ ეტაპზე სრული სურათის დანახვა შეუძლებელია, რადგან პირველი კვარტალის საგადამხდელო ბალანსის შესახებ ინფორმაცია მოგვიანებით იქნება ცნობილი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ჯამში ლარის სისუსტეს ძირითად საგარეო ფაქტორებს უკავშირებს. სრული ფაქტორებიდან აღსანიშნავია ერთი რომ ზოგადად დოლარს გამყარების ტრენდი ახასიათებს და დოლარის ინდექსს თუ დავაკვირდებით, აი ბოლო წლის განმავლობაში ვნახავთ ამ წლის განმავლობაში რომ საკმაოდ მზარდია ეს ინდექსი. ამავე დროს თურქული ლირას გაუფასურება ხდება, რომელიც ლარის კურსაც გადმოეცემა. მაგრამ რადგანაც გაცვლითი კურსი და მსურავი გაცვლითი კურსი შოკის შთანთქმელ ფუნქციას ასრულებს, შეიძლება ვთქვათ, რომ სხვა თანაბარ პირობებში ასეთ გაუფასურებას შემდგომ გამყარება მოხდება და ამის მაგალითი თუ გადახედავთ ბოლო 3 წლის ინფორმაცია, სტატისტიკურ ინფორმაციას, რამდენიმე არის და თვალშისაცემია, რომ ასე ხდება ხოლმე. რაც თავაზობს სააგენტო აწარმოებს საქართველოში ქართულ დიასპორას, ეს თემა პარლამენტმა თავად სააგენტოს დირექტორთან მიხეილ ხიდურელთან ერთად გუშინ განიხილა. მან დიასპორის და კავკასიის საკითხთა კომიტეტს პროგრამით გათვალისწინებული პროექტების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია, რითაც შესაძლოა უცხოეთში მცხოვრებმა თანამემამულეებმა ისარგებლონ. ხიდურელი ამბობს, რომ სააგენტოს მიზანი ექსპორტზე ადგილობრივი წარმოების გატანა და უცხოური ინვესტიციების მოზიდვაა. იმისთვის, რომ დიასპორასთან თანამშრომლობა შედეგი ჰქონდეს, ხიდურელი აღნიშნავს, რომ სააგენტო უმსხვილეს საინვესტიციო კაპიტალის მქონე 100 თანამემამულეს დაუკავშირდება და საქართველოში მოიწვევს როგორც საწარმოო საქართველოს პროგრამების, ისე სხვა მზას საინვესტიციო პაკეტების გასაცნობად. გარდა ამისა, სააგენტო უცხოეთში ქართულ სტუდენტებთან დაკავშირებას და მათ სამეწარმოო გამოფენებში ჩართვასაც გეგმავს. ასევე ხიდურელი არ გამორიცხავს, რომ სამომავლოდ ქართულ დიასპორას სპეციალური პროგრამაც შესთავაზონ. ინვესტიციების მიმართულებით ჩვენ ვიცით რომ ყავს თანამემამულეები, რომლებსაც აქვთ დაგროვილი საკმარისი კაპიტალი და აქვთ ემოციური კავშირი ქვეყნის მიმართ, შესაბამისად უნდა მოხდეს ამ ბაზის შექმნა, სადაც პირდაპირ მოხდება თქვა ტოპ 100 ესეთი ადამიანის საქართველოს ჩამოყვანა, homecoming event-ის ღონისძიების გაკეთება, სადაც მოვახდენთ კომუნიკაციას იმაზე თუ რა პოტენციალი აქვს საქართველოს და რა პროგრამები ხორციელდება. მეორე ეს არიან ადამიანები, რომლებიც დასაქმებულები არიან ძალიან მსხვილ უცხოურ კომპანიებში, რომლებიც წარმოადგენენ ჩვენ სამიზნე კომპანიებს და რომელთაც რა თქმა უნდა გვჭირდება გადაწყვეტილების მიღებ პირებთან შეხვედრა, ესეთი ადამიანები ჩვენ დაგვეხმარებიან, რომ გაგვიყვანონ ესეთ ადამიანებზე. საკომიტეტო მოსმენაზე მიხეილ ხიდურელს დეპუტატებმა წყალტუბოს კურორტის პოტენციალსა და ამასთან დაკავშირებით სააგენტოს გეგმებზეც დაუსვეს კითხვა. აწარმოებს საქართველოში დირექტორი ამბობს, რომ მისი აზრით სახელმწიფო ქონების ერთლანად გადაცემის მექანიზმი რეგიონში, მათ შორის წყალტუბოში სასტუმროების პროექტზეც უნდა გავრცელდეს. როგორც იცით, ერთლანად აწარმოებს საქართველოს პროგრამის ფარგლებში მათ გადაეცემათ ქონება, ვისაც მსხვილი საწარმოების განვითარება სურთ.
ეხლა მიდის ძალიან კონკრეტული სამუშაოები ეკონომიკის სამინისტროში, რომ რაღაც ახალი ინიციატივებით მოხდეს ძალიან სწრაფად წყალტუბოს განვითარება, არსებული მოლაპარაკებებით მიდის რამდენიმე ინვესტორთან, რომელიც დაინტერესებული არის ბალნეოლოგიური კურორტებით. ეს არის ჩვენი ინიციატივა, რომელზედაც ეხლა მიდის მუშაობა, რომ იმ ადგილებში, სადაც სახელმწიფოს ინტერვენცია შეიძლება საჭირო იყოს და აქ რა თქმა უნდა არ იქნება ბათუმი და თბილისი, მოვახდინოთ ამ ესე ვთქვათ, ხელშეწყობის მექანიზმის გააქტიურება. ქუთაისი 2021 წელს ევროპის საბჭოს კულტურული მარშრუტის ყოველწლიურ რიგით მე-11 ფორუმს უმასპინძლებს. ქუთაისის ვიცე-მერის ნინო თვალავაძის ინფორმაციით, ფორუმი მნიშვნელოვნად გაზრდის ქუთაისის თობადობას. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ქალაქში ჩამოვა ბევრი სტუმარი და იქნება წარმოჩენილი ქუთაისი როგორც ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობის მქონე ადგილი. ამ ფორუმის ფარგლებში კი დაიგეგმება ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება და მომდევნო თითქმის 2 წლის განმავლობაში დაიგეგმება საკმაოდ ბევრი საინფორმაციო კამპანია. განმარტავს ნინო თვალავაძე. არსებული ინფორმაციით კი მასპინძელ ქალაქებად ქუთაისი და ბათუმი განიხილებოდა, თუმცა საბოლოო არჩევანი ქუთაისი გაკეთდა. საქართველოში შვეიცარიის პოლიციისათვის უნიფორმები შეიკერება. შეკვეთას სააგენტო საწარმოო საქართველოში ბენეფიციარი კომპანია ელსემა ასრულებს, რომელიც პოლიციისათვის განკუთვნილ ჯავშან ჟილეტებს და აქსესუარებს დამკვეთს ერთ კვირაში მიაწვდის. ქართული კომპანია ბევრი წელია უკვე წარმატებით ასრულებს სახელმწიფო შეკვეთებს ძალოვანი და სხვა სტრუქტურებისათვის, აწარმოებს ყველა სახის სპეციალური დანიშნულების ტანსაცმელს შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროსთვის. 2011 წლისდან კი პარალელურად დაიწყო ექსპორტის საერთაშორისო ბრენდებისათვის, ისეთი როგორიც არის მაგალითად კოტონი, მოკლერი და ასე შემდეგ. TPC კაპიტალმა საქართველოს ობლიგაციების ბაზრის განახლებული კვლევა გამოაქვეყნა, სადაც ფასიანი ქაღალდების ბაზრის უკანასკნელი ტენდენციებია გაანალიზებული. კაპიტალში აცხადებენ, რომ კვლევის განახლება კომპანიების და პოტენციური ინვესტორების მხრიდან ქართული ობლიგაციების და მისი განვითარების პერსპექტივების მიმართ გაზრდილმა ინტერესმა გამოიწვია. ამ კვლევის დეტალებზე და მის პრეზენტაციაზე ლევან თაღიაშვილი დეტალურ სიუჟეტს შემოგთავაზებს. საქართველოს ობლიგაციების ბაზრის ჯამურმა მოცულობამ 2018 წლის ბოლოს 10 მილიარდი ლარი შეადგინა. როგორც TPC კაპიტალის მიერ შედგენილ განახლებულ კვლევაში ვკითხულობთ, ბაზარი ბოლო წლების მიხედვით 23%-ით იზრდებოდა. რაც შეეხება 2019 წლის პირველ კვარტალს, ეს რიცხვი 11% იყო, რის გამოც ბაზრის მოცულობამ 11 მილიარდს მიაღწია. როგორც კვლევის ავტორები ამბობენ, მისი ერთ-ერთი მთავარი ხელშემწყობი ფაქტორი შეღავათიანი საგადასახადო პოლიტიკაა, რომლის შედეგადაც შარშან ბირჟაზე განთავსებული ობლიგაციების მოცულობა 205%-ით გაიზარდა. 2018 წელს ობლიგაციების ბაზარი მნიშვნელოვნად გაიზარდა საქართველოში და გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო აშენებს ასე ვთქვათ, კერძო ეკონომიკას, მნიშვნელოვანი არის თვითონ ობლიგაციების განვითარება და დღეს TPC კაპიტალი წარმოადგენს ხედვას თუ რა მოხდა 2018 წელს და პროგნოზებს თუ როგორ წარმოგვიდგენია, რა საკანონმდებლო ცვლილებები არის მოსალოდნელი საქართველოში და როგორ წარმოუდგენია TPC კაპიტალს მომავალ წლების განმავლობაში განვითარება. საკმაოდ ბევრი ჩვენი სტუმარი ყავს, ასე ვთქვათ, მოწვეული და ფიქრობ საკმაოდ საინტერესო განხილვები გვექნება დღეს. დღევანდელ პრეზენტაციაზე წარმოდგენილი იქნება ჩვენი აზრით ის ინიციატივები, რაც უნდა განხორციელდეს ქვეყნისათვის იმისათვის, რომ ეს ბაზრის განვითარება მოხდეს. როგორც ჩანს, ფასიან ქაღალდებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა Clear Stream-ის სისტემის ამოქმედებამაც გამოიწვია, რაც 2019 წელს შევიდა ძალაში. კვლევის შედეგებმა გვაჩვენეს, რომ ეკონომიკის სტაბილური და კარგი ზრდის შედეგად კომპანიაში სულ უფრო და უფრო მეტი კომპანიები გვყავს, რომლებიც მზად არიან იმისთვის, რომ საჯარო ფასიანი ქაღალდის განთავსება გააკეთონ. რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ფასიანი ქაღალდის ბაზარი გაიზარდო. ეკონომიკური ზრდის გარდა კიდევ რა ფაქტორები იყო, რამაც ხელი შეუწყო ობლიგაციების ბაზრის განვითარებას? უშუალოდ კომპანიების ზრდამ და მათ მზაობამ იმისთვის, რომ მეტად ტრანსპარენტულები გახდნენ და დააკმაყოფილონ ის კრიტერიუმები, რომლებიც ბაზარზე არსებობს ინვესტორების მხრიდან, რათა მათ ფასიანი ქაღალდის შეძენა მოახდინონ. როგორც ხედავთ, ბაზარი საკმაოდ მკაფიოდ იზრდება დიდი ტემპებით. ბოლო 10 წლის განმავლობაში დაახლოებით 23%-იანი ზრდა არის. უფრო მეტიც შეგვიძლია ვთქვათ, 2019-ში უკვე ბევრად უფრო გაზრდილია თვითონ ზრდის ტემპიც და სავარაუდოდ ორჯერ უფრო სწრაფად გაიზრდება. რამოდენიმე ფაქტორი არის ძირითადი, რა თქმა უნდა, რაც ამას განაპირობებს.
პირობებს. ერთი მთავარი ფაქტორი არის ის, რომ მცირდება ქვეყნის რისკ პრემიუმი, ანუ საქართველოს უფრო მიმზიდველი ხდება ინვესტორებისთვის. მეორე არის რა თქმა უნდა ის, რომ ასევე საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის ინვესტირების ალტერნატიულ საშუალებებზე ინვესტორების მხრიდან და რა თქმა უნდა თვითონ კომპანიებისთვისაც პოტენციური ემიტენტებისთვის ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება თავისი კარგი სტრუქტურის შესაქმნელად. პრეზენტაციაზე ობლიგაციების ბაზრის გარდა სხვადასხვა მაკროეკონომიკური პარამეტრებიც მიმოიხილეს. ლარის, აშშ დოლარისა და ევროს საპროცენტო განაკვეთები, გაცვლითი კურსის დინამიკა და პროგნოზები. როგორც TBC ბანკის ეკონომისტები ამბობენ, ბაზრის მოლოდინის მიხედვით, ამერიკაში სავარაუდოა საპროცენტო განაკვეთების არსებულ დონეზე შენარჩუნება ან შემცირება, რის გამოც საბაზისო სცენარის მიხედვით ლარის გამყარება ამოსალოდნელი. თბილისში ჭავჭავაძის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ტერიტორიაზე ტრანსპორტის მოძრაობის სქემები და საზოგადოებრივი ტრანსპორტის მარშრუტები დროებით შეიცვალა. სრულიებები ეტაპობრივად განახლდება, ხოლმე და ეს დამოკიდებული იქნება იმ მონაკვეთებზე, სადაც სამუშაო პროცესის წარმოება მოხდება. რამდენიმე დღეა ვცდილობთ გავარკვიოთ ჩვენ და გავარკვიოთ ჩვენი მაყურებელი თუ მკითხველი საგზაო მოძრაობის წესებში და დღეს დახმარებისათვის ნინი ლონგურაშვილი უკვე უშუალოდ იმ გზაზე გაატარებს, რომელიც შეგვიძლია რომ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში ვაკეში გადაადგილებისათვის გამოვიყენოთ ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. აც უკვე გადაკეტილი ჭავჭავაძის გამზირიდან გერთვებით, აი ამ წუთას შემოვიდა ტექნიკა ჭავჭავაძის გამზირზე და აქ 11 საათზე უკვე დაიწყება სამუშაოები, ჯერ მხოლოდ გადაკეტილი არის ეს გამზირი და ჩვენ ვიცით რომ გუშინ ღამის 12 საათზე დაიკეტა ჭავჭავაძის გამზირი და სხვათა შორის სანამ ჩავერთვებოდი იქამდე ეს მოსამზადებელი პერიოდი რომ იყო, აქ მყოფ ადამიანებს ვეკითხებოდი თუ ბოლოს აი როდის ჩაუტარდა ესეთი სრული და მასშტაბური რეაბილიტაცია ჭავჭავაძის გამზირს და ნუ როგორც გავარკვია 60-იან წლებში იყო, აი როცა ვაკის რაიონის რეალურად განაშენიანება მოხდა, მაშინ იყო რომ მიწისქვეშა საკომუნიკაციებს გაუკეთდა სამუშაოები და მას შემდეგ ფაქტია რომ სარეაბილიტაციო არის ჭავჭავაძის გამზირი. აი ეს რაც შეეხება ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციას, აი უკვე დღეიდან ჩვენ 21 საუკუნეში თუ როგორ გადავადგილდეთ იმ პირობებში, რა პირობებით საქართველოსშია და ამ რაოდენობის მანქანების პირობებში, ამას უკვე ჩვენ მამუკამუმლაძე მამუკამუმლაძე გაგვარკვევს. დილამშვიდობის ბატონო მამუკა, მადლობა დიდიდან. ჩვენ მაყურებელს ანალაპიაშვილმა უკვე გააცნო რომ თქვენ გაგვიძღვებით აი ზუსტად მოძრაობის იმ სქემით, რითიც მოქალაქეები უნდა გადავადგილდეთ, ნუ თვეების მანძილზე. როგორი სამწუხაროც არ უნდა იყოს აი ამ ინფორმაციის შესახებ მაღლა გაჟღერება, გვიწევს რომ რაღაცა მეორე ხარისხოვანი და შედარებით ვიწრო ქუჩებით გადავადგილდეთ. მოდი თქვენი ავტომობილისკენ გადავინაცვლოთ და თან მაყურებელსაც მოუყვეთ თუ როგორ გვიწევს გადაადგილება თვეების მანძილზე იმ შემთხვევაში თუ ამოვდივართ ვარაზის ხევიდან და იმ შემთხვევაში თუ გვინდა მელიქიშვილის გამზირის მიმართულებით გადაადგილება. შეიცვალა საგზაო მოძრაობის ორგანიზების სქემა, ეხლა არის 10:25 წუთი, ნიშნავს რომ პიკის საათია, გაჯერებული არის ნაკადებით ავტომობილები, თუმცა რო დავაკვირდეთ ვარაზის ხევიდან ამოსულ მანქანებს, ქუჩა გამტარი არის, სქემა იმდაგავარად არის დალაგებული და საგზაო მოძრაობის ნიშნები ისე არის განთავსებული, ცნობიერების ამაღლების კუთხით და საპატრულო პოლიციის აქტიური დახმარებით ქუჩები არის გამტარი. ეხლა შეგვიძლია ჩემი მანქანით გავიაროთ და გადავამოწმოთ ამბულად კარგად არის შედგენილი მოძრაობის ორგანიზების. კარგად, წავედით და აი თქვენთან ერთად ვნახავთ ახლა ჩვენც თუ როგორ მოგვიწევს გადაადგილება ვაკის მიმართულებით და რამდენ ხანში მივაქვს მაგალითად ვაკის პარკამდე. წავედით. პოლიციას როგორც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე არის ის მოძრაობის ორგანიზების სქემა, რაც ერთობლივად შეიმუშავება და ახლობით 3 თვე დაგვჭირდა სქემაზე მუშაობისთვის. მოდი მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახლა დავიძარით ვარაზის ხევიდან რეალურად, ანუ უნივერსიტეტის შენობიდან და მივდივართ კეკელიძის ქუჩაზე გადავადგილდებით. კეკელიძის ქუჩა იყო შებრუნებული, ანუ ზემოდან ქვემოთ იყო ჩამოსვლა. ეხლა ვარაზის ხევიდან შეგვიძლია კეკელიძის ქუჩაზე ამოვიდეთ, იმიტომ რომ ფალიაშვილის ქუჩაზე მოხვდეთ. ნახეთ, ფალიაშვილი კეკელიძის კვეთაზე საპატრულო ეკიპაჟი არის განთავსებული, შესაბამისი ბანერები არის ბარიერები, რომ მოძრაობა არ შეხვდეს. მიუხედავად იმისა, რომ პიკის საათი არის, რეალურად 10:30 სრულდება და სამსახურებში მიდიან მოქალაქეები, არ არის ესეთი გადაწვირთული, ხო? როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს. აი ამ წუთას ნახეთ, დისტრიბუციის მანქანამ შეაფერხა. ერთადერთი რაც შეიძლება რომ ამ ქუჩებზე შეამფერხებელი იყოს, არასწორად გაჩერებული
პარკირებული ავტომობილი. ამ შემთხვევაში რა ვშვებით? ნუ აქ ცხოვრობენ მოქალაქეები ვაკეში, ანუ რა უნდა გააკეთონ ამ ადამიანებმა, ვისაც კერძო ავტომობილები ყავთ და სამსახურის შემდეგ უნდა დააყენონ, ხო, სადღაც ეს ავტომობილები. რა ვშვებით? მიუხედავად იმისა, რომ ვიწრო ქუჩა არის და სხვა გზა არ არის, ხო? ეხლა ავტომობილს სახში ვერ აიყვანს მოქალაქე რა, რას ვაკეთებთ და როგორ არეგულირებს ამას საპატრულო პოლიცია? ყოფილა ძირითადად ეს ქუჩები ფალიაშვილის ქუჩა, აბაშიძის ქუჩა, ბარნოვის ქუჩა უმეტესწილად ვიზიტორებით თუ იყო ხოლმე დაკავებული, შესაბამისი ამგზავრავი ნიშნები განთავსდა და ჩვენ ამ პრობლემას ნაკლებად წავაწყდით. აი აქაც პარკირება იყო, მაგალითად დროებით მოგვიწია პარკირების გაუქმება, ეს გარკვეულწილად დისკომფორტი იქნება, მაგრამ საკმაოდ დიდი პროექტი კეთდება, ძალიან მაგარი პროექტი კეთდება და მე პირადად ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ვიცი რა შედეგს მივიღებთ. მსგავსად შარტავა კოსტავას ქუჩის, რაც ევროპული სტანდარტი დაინერგა თავიდან ბოლომდე. აი ხა ფალიაშვილის რატი შენ შეგიძლია რომ წინ გადაიღო კადრი, რომ მაყურებელს ვაჩვენოთ, რომ რეალურად ისეთი დატვირთული არ არის, როგორცაც ველოდებოდით, ხო? ამ დროს ინტენსიურად მაინც გადავადგილდებით. აქ კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოსახლეობის თანადგომა რაც არის ხომ ესეთ შემთხვევებში და ჩვენ ამ ნაწილში როდესაც ქონდა მსგავსი პროექტების განხორციელება, საზოგადოებრივი ტრანსპორტი გვეტვირთებოდა. ეხაც მთელი ექსპლუატაციის ჯგუფი გარეთ არის ავტობუსების, მიკროავტობუსების კომპანიის დაფიქსირდა ავტობუსები რომ არის გადატვირთული, ამ ნაწილში უკვე მუშაობენ რომ რეზერვები დავამატოთ. ჩვენ ქონდა ეს მოლოდინი რომ რეზერვების დამატება საჭიროება გახდებოდა. ბატონო მამკა, ეხლა რეალურად ნაკადი დააწვა უკვე ფალიაშვილის ქუჩას და ვაკის რაიონის იმ ვიწრო ქუჩებს, სადაც ახლა ჩვენ ანუ როგორ შეიცვალა მოძრაობის სქემა? ანუ შუქნიშნები ამ შემთხვევაში ითიშება იმისთვის, რომ კიდევ არ შეფერხდეს მოძრაობა თუ რა აკეთდება ამ? საერთოდ შუქნიშნების მუშაობის რეჟიმები იგეგმება ნაკადების გამტარუნარიანობიდან გამომდინარე, თუ რა ნაკადები მოძრაობს და იმის შესაბამისად ეწყობა შესაბამისი ციკლები. ამ შემთხვევაში ჩვენ პირველი დღისთვის, ვინაიდან პირველი დღე არის, შუქნიშნები გადავიყვანეთ ციმციმის რეჟიმზე, ანუ გავთიშეთ, მიმდინარეობს დაკვირვებები, შუქნიშნებზე არის განთავსებული დეტექტორები, რომლებიც ცვლის ნაკადებს, იმის შესაბამისად ჩვენ შუქნიშნებს გარკვეულ მონაკვეთებზე ჩავთავთ. აი ჩვენ უკვე გამოვიარეთ, ხო ეს ქუჩა ახლა შეგვიძლია შვიდობით გამოვიარეთ, ესე რომ ვთქვათ, ახლა მირცხულობას ქუჩაზე ჩავდივართ, საიდანაც უკვე ჭავჭავაძის მიმართულებით გადავადგილებთ გადაადგილება შეგვეძლება გადაადგილება ვაკის პარკის მიმართულებით. აქაც ხედავთ, რომ თავისუფალია მოძრაობა, არა და პიკის საათი არის ახლა, გაჯერებული ნაკადები არის, ესე რომ ვთქვათ. მიუხედავად იმისა, რომ რეალურად გუშინ ღამის 12-ზე ჩაიკეტა ჭავჭავაძის გამზირი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეხლა მოქალაქეები არიან დაბნეულები, როგორ უნდა გადაადგინონ და ამას უფრო მეტად უნდა გამოეწვია მოძრაობის შეფერხება, ხო, რაც რეალურად დილიდან არ არის. არ უნდა იყვნენ დაბნეულები ჯერ ესეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი რგოლები ტრიალებდა როგორც ავტომობილების გადაადგილების კუთხით, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების კუთხით და შესაბამისად სქემაც ისეა დალაგებული, ჩვენ დავინახეთ, რომ პრობლემურ კვანძებზე საპატრულო პოლიცია როგორ ეხმარება ავტომობილებს მითითებაში და გადაადგილებაში. ის ვინც დაბნეული არის, კი მეც შემხვდა პირადად, მეც მომიწია ჩარევა, რომ შეგიძლიათ ვაკის ბაგების მიმართულებით ისარგებლოთ კეკელიძე, ფალიაშვილი და თუმცა აი ჩვენ ვხედავთ, რომ აქეთ მომავალი რატი შეგიძლია რომ გადაიღო, რომ აი უკვე საცობი არის შექმნილი, ვინც ვაკის პარკიდან მოდის მელიქიშვილის გამზირის მიმართ. აი ამ შემთხვევაში რა შევით ბატონო მამუკა? ამიტომ არის პატრული, რომელიც არეგულირებს. ესეთი საცობი ისედაც იყო ხოლმე პიკის საათებში, ხო? დამატებით ის რომ გაიჭედოს ნაკადი, გაჭედვა არ ფიქსირდება, შეფერხებული აქვს ახლა საპატრულო პოლიციას თვითონ და გაუშვებს. შესაბამისად ეს დამოკიდებულია შემდეგ კვანძებზე რა პრობლემა არის. ახლა ამ ავტომობილებს შეეძლოთ არაყიშვილის ქუჩით ესარგებლად, ჩვენ შეგვიძლია არაყიშვილის ქუჩას ვნახოთ ახლა, ანუ არაყიშვილის ქუჩიდან აბაშიძის ქუჩაზე როგორ გადავაადგილდებით და დავწუნდეთ კიდევ ერთხელ. თუმცა პირველი დღისთვის მე ვიტყოდი, რომ კარგი მოცემულობა არის. ჩვენ ველოდებოდით უფრო მეტ შეფერხებას, რომ დამატებით რა ჩარევები შეიძლებოდა ხორციელებინა. შესაბამისად დაკვირვების რეჟიმი კიდევ ბევრ ამას დაგვაფიქრებს, რომ ხამის საათებში შეიძლება რაღაც კონკრეტული კვანძების გადალაგება მოვახდინოთ. აი ჩვენ ახლა რეალურად უკვე ვუახლოვდებით ნენელა ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიას და შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ამ პირობებში რეალურად დაახლოებით 4 წუთი დაგვრჩირდა, ხო, იმისთვის რომ ამ ადგილამდე მოვსულიყავით. დიახ, სადღაც კი 4 წუთი დაგვრჩირდა უკვე რომ მოსულიყავით. პრინციპში, თუმცა ალტერნატიული გზებიც არის ბაგებში რომ მოხვედრილიყავი, ახლა ვერესხეობით შემეძლო მესარგებლობა. ბატონო მამუკა, ჩვენ რაც გამოვიერეთ კეკელიძიდან ამოვედით, შემოვედით ფალიაშვილზე და ჩამოვედით მირცხულავაზე. მაგრამ იმ შემთხვევაში დიდი საცობი შეგხვდა, მივდივართ სამსახურში, ბავშვები მიყავს სკოლაში, ბაღში, ასე შემდეგ და გვაგვიანდება. ალტერნატიული სხვა გზები არსებობს, რომ აი საცობს რაღაცნაირად თავი ავარეთოთ. მივდივართ, მაგალითად, აი ხა ბევრი ავტომობილები დარწმუნებული ვარ, მიდის ან რუსთაველზე, ან მელიქი მიშვილის მიმართულებით, შეიძლება ესარგებლად სანაპირო მხრიდან, ან ვარაზის ხევიდან და თვითონ ვარაზის ხევიდან ამოსულიყვნენ მელიქიშვილზე გაიგრძელებინა. ჩვენი ჩართვის შემდეგ ალბათ დაარეგულირებენ მოქალაქეებიც ყოველდღიურ გადაადგილებას. ალბათ უფრო კარგად გაეცნობიან იმ სამარშრუტო სქემას, რომელიც შედგენილი არის. ჩვენ კიდე დამატებით დრონი თუნდა დავაკვირდეთ ზემოდან თუ რა პრობლემები არის და ამ ნაწილში კიდე ბატონო მამუკა, საზოგადოებრივი ტრანსპორტიც იმავე მოძრაობის სქემით გადაადგილდება. დიდი არის ხო ახლა რეალურად ავტობუსი მელიქიშვილზე და უпростоრად ფალიაშვილზე თუ გაიარა რეალურად გაჭედავს მოძრაობას და აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ჩვენ ამ რეაბილიტაციის პერიოდისთვის 12 მეტრიანი ავტობუსებს არ შევუშვით. ფალიაშვილის, აბაშიძის და ბარნოვის ქუჩებზე, ვინაიდან აი მაგალითად პეტრიაშვილის ქუჩაც ასევე ვიწრო ქუჩა არის. შესაბამისად, ერთი მარშრუტი, რომელიც ბაგებში მოძრაობს, ვაგზლის მოედან 9 ნომერი, 12 მეტრიანები მუშაობდა და პატარა ტევადობის ავტობუსები ჩავთეთ ამ ნაწილში და დავაკვირდით, რომ უკვე გადავსებული იყო, რასაც დავამატებთ, რომელიც კეკელიძე ფალიაშვილის ქუჩით იმოძრავებს და ასევე უკუსვლად იგივე მიმართულებით ექნება. ეხლა წინთან მომავალი მარშრუტი მაგალითად, გაივლის აღნიშნულ ქუჩის გამოყენებით. ჩვენ რეალურად გადავურჩით საცობს, მაგრამ აი იქიდან მომავალი ნამდვილად ვერაც და ამ დილის საცობს ფაქტია. უკანა რომ წამოვალთ, ეხლა უკანა მხარეს რომ წამოვალთ, აი როგორ იმოძრავეთ. ხო, როგორ იმოძრავეთ, ესეც ავხსნათ მაყურებას, თუმცა მოდი მანამდე ბატონო მამუკა, სანამ ჩვენ მოვატრიალებთ ესე ვთქვათ ავტომობილს და დავბრუნდებით უკან, სატრანსპორტო პოლიტიკაზეც მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია, რა იგეგმება, ანუ თუ ვითვალისწინებთ ევროპულ სტანდარტებს, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევამციროთ, ხო, რეალურად ავტომობილები, ისე იგივე თუ შესაძლებელია გაკეთდეს, მაგალითად, რაც ლისაბონმა გააკეთა, ხო, წინა წელს მაგალითად ლისაბონმა აკრძალა ცენტრალურ ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში გადაადგილება ავტომობილის, იგივე თუნდაც ლონდონი ავიღოთ, სადაც ცენტრალურ ქუჩებში შესვლა ფასიანია და საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ, ეს არის რეალურად ჩვენი ქუჩები არ არის ისეთი განიერი, რომ აი ამდენი ავტომობილი დაიდოს და სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 500,000-ზე მეტი ავტომობილი გადაადგილდება მარტო დედაქალაქში და ჩვენი ქუჩები გვაწევს აი ამის შესაძლებლობა. აი ჩვენთვის საყვარელი თემას და ჩვენთვის მნიშვნელოვანს, რაც მიზანი მაქვს და ოცნება, რაც მქონდა ფაქტიურად კამის განხორციელების ეტაპი რეჟიმში ვარ და პირველი რა ძალიან კარგი მოხდა, თვითონ დედაქალაქს არ ქონდა ტრანსპორტის განვითარების გეგმა, ეს გეგმა ფაქტიურად დაანონსა დედაქალაქის მერმა და პრემიერმა, ჩვენ გვახსოვს 1 წლის წინ, რომ დედაქალაქში ტრანსპორტის პოლიტიკა წლების მიხედვით გაიწერა. ანუ ეს პოლიტიკა რას ითვალისწინებს? პირველი, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოცვლას. ადამიანებმა რატო იყიდეს ავტომობილები და ამდენი ავტომობილები რატო გახდა დედაქალაქში, იმიტომ რომ რეალურად გადაადგილება ბოგდანის ავტობუსით და მიკროავტობუსით, არაკომფორტულია აბსოლუტურად, ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ეყიდათ ავტომობილები, იმიტომ რომ სამსახურში არ დაეგვიანებინათ, დროზე მისულიყვნენ საცობში, ამისფერე შეიქმნა საცობები, ხო, რეალურად. პირველი მიზანი ავტობუსების გამოსვლა და ჩვენ ეს უკვე დავძლიეთ, ახალი ავტობუსები ვიყიდეთ, ხაზებზე შემოდის გუშინ 71 ნომერი ავტობუსი გავუშვით ხაზზე, რომელიც ლესელიძის ქუჩაზე გავატარეთ, ლესელიძის ქუჩაზე არ მოძრაობდა ავტობუსები, მიკროავტობუსები კი მოძრაობდა. შემდეგი ეტაპი, ნახეთ, ჩვენ დავიქირავეთ ფრანგული კომპანია სისტრა, რომელმაც კი, ეს სისტრაზეც მინდოდა მეკითხა.
რა ეტაპია ამ კვლევაზე? ჭავჭავაძის გამშვიდის რეაბილიტაციასთან შემდგომ ეტაპზე უკვე კავშირში არის. ნახეთ, სისრა კომპანიამ წარმოადგინა 10 დერეფანი, რომელიც ზემოდან დავხედოთ დედაქალაქს, ხო, დაქცილილი არის და ყველა უბანი ერთმანეთთან დაკავშირებული არის. 10 დერეფანიში მოიაზრება 18 მეტრიანი და 24 მეტრიანი ავტობუსები, რომლებიც სწრაფ გადაადგილებას უზრუნველყოფს. შესაბამისად, ჭავჭავაძის გამზირი 2 კილომეტრი და 300 მეტრი არის, ერთ-ერთი არტერია არის ამ დერეფნების დამაკავშირებელი. ჭავჭავაძის გამზირზე ზუსტად მსგავსი ანალოგი ჩვენ რაც უკვე გვაქვს შარტავა-კოსტავაზე ევროპული სტანდარტი, რაც დაინერგა ავტობუსების გამოყოფილი ზოლები, გაკეთება ავტობუსების გამოყოფილი ზოლები, უკვე მუშაობენ ექსპერტები ჭავჭავაძის გამზირიდან მაქსიმუმი რა შეგვიძლია მივიღოთ, მაქსიმუმი სიკეთე. ეს პირველი რიგში უნდა იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის ავტობუსების გადაადგილების კუთხით, რომ სწრაფად დაფარონ ეს კონკრეტული მონაკვეთი, შუქნიშნები ისე მოეწყოს, რომ პრიორიტეტს ანიჭებდეს ავტობუსებს. ჩვენ მსგავსი მაგალითი უკვე გავაკეთეთ სააკაძის მოედანზე, ის ტექნიკური უნივერსიტეტის მხარეს, სადაც ავტობუსის ჯიბი არის. როდესაც ავტობუსი და კერძო ავტომობილები ჩერდება ნაკადები, ხო, შუქნიშანი ჯერ ატარებს ავტობუსს, შემდეგ კერძო ავტომობილებს. ეს ავტობუსი საშუალებას აძლევს ავტობუსის ზოლში, ეგრეთ წოდებულ ბას ლაინში, მოხდეს შეუფერხებლად. დამატებით ქვეითებისთვის შეიქმნა გარემო, ფაქტიურად ადაპტირებული გადასასვლელები, თლიან სააკაძის მოედანზე მოხდა. ეს დამატებით სადაც საშუალება იქნება ჭავჭავაძის გამზირზე დაემატება აუცილებლად სტანდარტიც დაინერგება. პლუს ჭავჭავაძის გამზირზე ერთი რკინის კონსტრუქციის ხიდი არის, რომელიც ხიდიც დემონტირებული იქნება და აქაც შუქნიშნის მეშვეობით დავარეგულირებთ ქვეითების გადასვლას, რაც უკვე დაგეგმილი არის. ჩვენ ანალოგიური პროექტი უკვე განვახორციელებთ მერიის წინ ხიდის დემონტაჟი მოხდა და შუქნიშნით დავარეგულირებთ, რასაც დამატებით შეფერხება არ გამოუწევია. ასევე გურამიშვილის გამზირზე 8 ობიექტი ამოქმედეთ, სადაც 3 ხიდის დემონტაჟი მოხდა. სულ ამ წელს რამდენი ეგეთი ობიექტის დამატება იგეგმება, ბატონო მომკა? წელს სხვადასხვის არის საკმაოდ დიდი მასშტაბური სამუშაოები შუქნიშნების კვანძების მოწყობის კუთხით. თუ კეთდებოდა, ახლა შარშან მაგალითად 8 ობიექტი გაკეთდა. წელს 40 ობიექტი კეთდება. აქედან 19 ობიექტი ქვეითებისთვის არის გათვალისწინებული. აი ახლა ჩვენ წინ მანქანა აფერხებს საკმაოდ არასამართლიანად. მაგრამ რას ვიზავთ? თავარი არის აი მოძრაობის სქემის დროს საგზაო ნიშნების დაცვა მოხდეს და სწორად ახლა მოხდეს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეხლა ჩვენ ვართ ფალიაშვილის გამზირზე, სადაც რეალურად ვაკის პარკიდან მომავალი ავტომობილები, რომლებიც გადაადგილდებიან მელიქიშვილის გამზირზე, შედარებით უფრო გაჭედილი არის მოძრაობა, ვიდრე ვარაზისხევიდან ვაკის პარკის მიმართულებით. ბატონო მამუკა, მოდი მაყურებელს მივაწოდოთ ფინანსურ მხარეზეც ინფორმაცია. სულ რა ჯდება ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია? ეს არის მასშტაბური რეაბილიტაცია და რამდენიმე მილიონთან გვაქვს საქმე. ეხლა ზუსტად შეიძლება ციფრები ვერ ვთქვათ, მაგრამ როგორც ვიცი, დაახლოებით ინფრასტრუქტურა გვიჯდება 15 მილიონი, ხო? დაახლოებით 15 მილიონამდე დაждდება ჯამური თანხა. საკმაოდ მსხვილი სარიბელის სამუშაოები მიმდინარეობს. ჩემთვისაც გასაკვირი იყო ესეთი ინფორმაცია არ მქონია, რომ 8 მეტრზე სადმე ანუ სიღრმეში ჩასულიყვნენ კომუნიკაციები შეეცვალათ. მოგეხსენებათ, თვითონ რელიეფია განსხვავებული აქ და პირველ მონაკვეთზე, რაც არის რთული მონაკვეთი 600 მეტრიანი დაახლოებით, ვარაზის ხევის ბოლოდან ატენის ქუჩამდე, აქ იქნება სიღრმეში სამუშაოები განსახორციელებელი. ზუსტად ამ სირთულემ განაპირობა ის, რომ ნახევრად მაინც მოძრაობა რო ვერ დავტოვეთ ამ მონაკვეთში. თუმცა პიქსელიდან ანუ ატენის ქუჩიდან პიქსელამდე იქნება შედარებით მარტივი სამუშაოები, როგორც გითხეს, და უკვე პიქსელიდან ვაკის პარკამდე შესაძლებლობა მოგვეცემა ნაწილობრივ საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემდგომ ეტაპებზე ამოძრავოთ. კარგი, მოდი მაშინ ახლა ჩვენ რეალურად საცობში ვართ გაჭედილები და როდის მივახტოთ დანიშნულების ადგილამდე ჯერ არ ვიცით, ფალიაშვილის ქუჩაზე ვართ და მოდი ჩვენი პირდაპირ ეთერი, რომელიც გადაადგილებადია, რომ შევაჯამოთ.
გამოდის რომ ესე იგი ვარაზისხევიდან ატენის ქუჩამდე მირცხულავადან რომლითაც ჩავდივართ ჩვენ რეალურად ჭავჭავაძის გამზირზე დაგვჭირდა დაახლოებით 6 წუთი ანუ ეს ამ მოცემულობით დღევანდელი ამ საათზე 10:30-ზე აი ამ მოცემულობით დაგვჭირდა 6 წუთი თუმცა საკმაოდ გაჭედილი არის მოძრაობა უკვე ვაკის პარკიდან მომავალი ავტომობილების რომლებიც მიემართებიან რუსთაველის გამზირისკენ ანუ ფალიაშვილზე უკვე გაჭედელია ხო ნუ ინტენსიური მოძრაობა შედარებით იმასთან რაც იყო ვარაზისხევიდან ვაკის პარკის მიმართულებით მადლობა ბატონო მამუკა პირდაპირ ეთერში აი ასეთი სახით მონაწილეობისთვის მე წარმატებებს გისურვებთ და ჩვენი აი ასეთი გადაადგილება ვიცი რომ 6 თვის მანძილზე გასტანს ხო დაახლოებით 6 თვის მანძილზე გასტანს ნუ ნაკადები მოიქნებს მოგეხსენებათ სწავლა დამთავრდება მოსახლეობა გადის დედაქალაქიდან ეს არის არჩეული ზუსტად ის პერიოდი სადაც მაქსიმუმი არის ნაკადები დიდი მადლობა და მოდით მაყურებელს ვეთქვი რომ ჩვენ და შევეგუოთ აი ასეთ გადაადგილებას თვეების მანძილზე მთავარია რეაბილიტაცია უტარდება რაც საჭიროებას მოითხოვს ხო ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის მე კი მოქალაქეებს გეტყვით რომ გამოდით სახლიდან ვინც ვაკის რაიონში ცხოვრობთ იმის რომ სამსახურში არ დაგაგვიანთით და უმჯობესია არჩევანი გააკეთოთ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ან სულ ცოტა ფეხითაც გაიაროთ იმისათვის რომ ისეთ სატრანსპორტო ნაკადს შეუერთდეთ რომელიც შედარებით მარტივად გაგატარებთ მანძილს სამსახურამდე ან ნებისმიერ სხვა დანიშნულების ადგილამდე დიდი მადლობა ნინი ლონგურაშვილს და მამუკა მუმბლაძეს თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროს რომლებმაც დეტალურად მოგვაწოდეს ინფორმაცია ვაკის რაიონში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და იმ მარშრუტზე რომელიც გამოყენებაც უახლოესი რამდენიმე თვის განმავლობაში დაგვჭირდება იმისათვის რომ დაახლოებით 6 თვეში მივიღოთ თბილისის ცენტრში გამზირი რომელიც როგორც თბილისის მერია განმარტავს იქნება სრულიად ახალი სისტემით აწყობილი შეცვლილი საკომუნიკაციო სისტემით და პირველადი ინფორმაციით რასაც ველოდებით ჭავჭავაძის გამზირი აღჭურვილი იქნება ორმხრივი ავტობუსების ხაზით ასევე ველობილიკით და უფრო მეტად გამართული საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის მოწყობილი ინფრასტრუქტურით რომელსაც აუცილებლად დაველოდებით და აუცილებლად ყველა პირობას გადავამოწმებთ შემდეგ მათ შორის სამმართველობთ იქამდე კი რჩევა უფრო კეთილი არის მე მგონი და გასათვალისწინებელი რომ ჯობია საზოგადოებრივი ტრანსპორტი ავირჩიოთ და ალტერნატიულ გზებს მივმართოთ. მადლობა კიდევ ერთხელ ნინის და ჩვენ სტუმარს ინფორმაციის მოწოდებისათვის. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება საქმიანი დილის ეთერში და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ეკაპაციკაცთან ერთად დავბრუნდით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში 2019 წლის რთველის დროს ყვარლის და გურჯაანის მევენახეობის რეგიონებში მევენახეები და კომპანიები ყურძნის ჩაბარებას მხოლოდ მევენახეების კადასტრის ამონაწერის საფუძველზე შეძლებენ. თუ მევენახე შესაბამისი დოკუმენტი არ ექნება, ყურძნის შეფასდება როგორც ჯიშური ღვინის საფერავის მასალა. ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ყვარლის და გურჯაანის მუნიციპალიტეტებში მევენახეების ამონაწერის გაცემა უკვე დაიწყო იმ მევენახეებისა და კომპანიებისათვის, რომლებიც უკვე დარეგისტრირებული არიან ვენახის კადასტრის მონაცემთა ბაზაში. ვინდა როგორ უნდა მოემზადოს ამ საშემოდგომო სეზონისათვის დეტალებში ახლა სტუმარი გაგვარკვევს ლევან მუხუზლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე შემოგვიერთდა დილის ეთერში და სწორედ ის გვეტყვის მათ ვისაც ჯერ არ აქვს რეგისტრაცია გავლილი, რა ეტაპები აქვს წინ გასავლელი და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ბატონ ლევან. ვინც უკვე დარეგისტრირებულია კადასტრში, ერთი ნაბიჯი აქვს იმისათვის რომ საკუთარი ვენახი დაარეგისტროს, მაგრამ ვინც ამათ შორის საკადასტრო სქემაში არ არის ჯერ მოხვედრილი. როგორ შეიძლება რომ ამ შემოდგომაზე ყურძნის ჩაბარების წინ არ აღმოჩნდნენ პრობლემის წინაშე და რეალურად ფასი არ დაკარგოს მათმა საქონელმა.
მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მე მინდა ორიოდე სიტუაცია თქვენს ნებართვით თქვა ზოგადად რა არის კადასტრი, რატომ არის ის ძალიან მნიშვნელოვანი, რა დადებითი მხარე აქვს ამ ყველაფერს. მოკლედ ორიოდე სიტყვით რო ვთქვათ, კადასტრი ეს არის ვენახების პასპორტიზაცია, ანუ რეალურად საქართველოში არსებული ვენახების აღწერა და საინფორმაციო ბაზა, სადაც გარკვეულ ფართობზე მიბმულია მფლობელი პირადობის ნომრით, ურნის ჯიში, ვენახის გაშენების წელი, შემდეგ მოვლის ტექნოლოგია და ასე შემდეგ. ჯიშურობა და ყველაფერი, ანუ სრული ინფორმაცია, რომელიც უზრუნველყოფს ეგრეთ წოდებულ მიკვლევადობას და რომელიც უზრუნველყოფს ხარისხის ტიპიურობას, ხარისხის მდგრადობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დარგის გრძელვადიანი მდგრადი განვითარებისთვის. კადასტრის სისტემა გახლავთ ეგრეთ წოდებული ხერხემალი, რომელზეც შემდეგ უნდა სტრატეგიის განვითარებაზე შეიძლება მე როგორ ვაპარაკო. დღეს რა წილი არის უკვე ამ კადასტრში მოხვედრილი, რადგან აქტიური იყო აქამდე ვალდებულების გარეშე მევენახე. კადასტრი არის შეიძლება დავყოთ ორ ნაწილად. ერთი არის კადასტრის საფუძვლის მომზადება და შემდეგ ამაზე საკადასტრო სისტემის დაშენება. ესე იგი პირველი ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ეს არის ორთოფოტოების გადაღება უპილოტოს საფრენი აპარატის საშუალებით, ინფორმაციის შეკრება ამ სპეციალურ პროგრამაში, რომელიც გახლავთ იტალიური სოფტი, იტალიური პროგრამა, საერთაშორისო გამოცდილების, ასე ვთქვათ, საკადასტრო კომპანია წერს ამ პროგრამას, ამაში ინფორმაციის მოგროვება, აი შემდეგი ეტაპი უკვე სადაც ძალიან გვჭირდება მევენახეთა და ფერმერთა აქტიურობა, ეს არის ამ ინფორმაციის სიზუსტის გადამოწმება პირველ რიგში და შესაბამისობაში მოყვანა, ანუ აი ამ როგორც მე გითხარით, გადაღებულ ნაკვეთზე ინფორმაციის შეგროვება, საპასპორტო ინფორმაციის შეგროვება, გერძოდ ვისია, ვის მფლობელობაშია, ვინმე იყენებს თუ არა იჯარით და ასე შემდეგ. ეს ეტაპი ეხლა მიმდინარეობს, სწორედ დაიწყო უკვე ეს ეტაპი და გასტანს ივლისის ბოლომდე, ანუ 2 თვე მინიმუმ აქვთ მევენახეებს, ადგილზე ყვარელშიც და გურჯაანშიც არის ჩვენი კონტრაქტორი კომპანია და ასევე ჩვენი სააგენტოს წარმომადგენლებიც იქნებიან, რომ ადგილზევე მაქსიმალურად კომფორტის პირობებში შეძლოს მევენახეებს. ინფორმირებულობას რამეთ მოასწრებთ ამ ორი თვის განმავლობაში და ეს ხომ არ შექმნის გარკვეულ, თქვათ, პროტესტის მიზეზს შემოდგომაზე საერთოდ, რომ მათ რაღაცა წინაპირობები შეიძლება არ ქონდეთ. რაც შეეხება ინფორმირებას, საპილოტო პროექტი, რომელმაც მოიცვა ყვარლის ვენახების დაახლოებით მესამედი იყო უკვე შარშან. ასე რომ ფაქტიურად შარშან 1 წელია ეს ფაქტიურად ეს ინფორმაცია გავრცელებული ყვარლის მუნიციპალიტეტში, გურჯაანის მუნიციპალიტეტში, ასე რომ ფიქრობთ, 100%-ით მოსწრება შესაძლებელია? ტექნიკურად სამუშაოებს, რომ ეს 2 თვე 31 ივნისამდე რამდენად იყოფა დრო, რომ ტექნიკურად თქვა მოხდეს დაავაგება და გაცემა თითოეულ სოფელში, ანუ თქვენ არ ჩათვალოთ, რომ თქვა ყვარლის მუნიციპალიტეტში არის ერთი და არა, ეს არის თითოეულ სოფელში, ანუ 14-ვე სოფელში იქნება და არის უკვე გადანაწილებული ჩვენი ძალები, მათ შორის აღჭურვილი არიან იმ საჭირო ტექნიკით და გავატარეთ რამდენიმე თვიანი ტრეინინგი, რომ ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე შეძლოს ინფორმაციის, ასე ვთქვათ, აპდეიტი, ანუ განახლება აი ამ ჩვენ საინფორმაციო სისტემაში. ბატონ ლევან, აქამდე, ასე ვთქვათ, რა გაგრძელება აქვს ამ პროექტს? ანუ აქამდე მოცემულობა იყო, რომ კადასტრის გარეშე საქმიანობდნენ ფერმერები და მათ შორის პარხნების და ვითარდებოდა ისე, როგორც ვითარდებოდა ეს სფერო, ვენის წარმოება, კადასტრის განვითარების შემდეგ რა მოცემულობაში ვიქნებით? ანუ პროექტი როგორ გაგრძელდება? სხვა რეგიონების დაემატა მაგალითად აი რაჭა, ან ნებისმიერი სხვა გურია და მოიცავთ მთლიანი საქართველო, ახლა პირველი უბრალოდ თავი მოგვაქვს ღვინის სამშობლოდან ნამდვილად ვარ და ხშირად, როდესაც კითხვას გვისვამენ, რამდენი ვენახია გაშენებული, ზუსტი პასუხია აი მარტო ამ ელემენტალური, ასე ვთქვათ, მარტივი იმიდან დაწყებული, რასაც უზრუნველყოფს შემდეგ კადასტრი და აღმოფხვრავს, ვთქვათ, აი ამ გაუგებრობას. გარდა მაგისა, როგორც გითხარით, ეს არის გარანტი
მიკვლევადობის, ანუ გარანტია იმისა, რომ დაცული ადგილწარმოშობა ნამდვილად არის დამზადებული აი ამ დაცული ადგილწარმოშობის ურნისგან. შეიძლება ვიფიქროთ, ან უბრალოდ გითხავთ ზონირების ცვლილებასთან დაკავშირებითაც ხომ არ იქნება ეს მონაცემები უახლოეს პერიოდში გამოყენებული, ამისთვისაც ხომ არ უნდა მოემზადოთ თუ ზოგადად შემდეგ ამ საგადასტრო ინფორმაციის დამუშავება შესაძლოა მოკლედ უგრძელვადიან თქვათ პერსპექტივაში ბევრი სხვადასხვა იდეა წარმოშოს და დაბადოს მათ შორის თქვათ, თუმცა წინასწარ ესეთი რამე ამ შემთხვევაში ჯერჯერობით არ იგეკნება. თუმცა პირიქით არსებულ ზონებზე ახალი ზონების დამატება, ანუ გულისხმობ ახალი ადგილწარმოშობები და ახალი ადგილწარმოშობების შექმნა და გაჩენა, მაგალითად ყველაზე კარგი მაგალითი უახლოესი წარსულის, რომლებიც შარშან დარეგისტრირდა და წელს პირველად იქნება რთველში, ეს არის ბოლნისი და ხაშმი. ასევე შესაძლოა დაემატოს უახლოეს მომავალში წარაფები, ძალიან ცნობილი მიკროზონა გურჯაანის რაიონში, ახოები ასევე გურჯაანის რაიონში, ამაზე გამომწვევ მიმდინარეობს კი მუშაობა. აი, რამდენი წლის ინფორმაცია უნდა გქონდეს მევენახეს იქაც რომ კადასტრისათვის საჭირო ინფორმაცია შეავსოს. ვენახის ასაკის შესაბამისი კადასტრის, არა, მას უბრალოდ მან უნდა უბრალოდ წარმოადგინოს ეს ინფორმაცია ანუ რამდენი ხნის ვენახი აქვს, თორე ახალშენებიც კადასტრი ხდება. ყველა ვენახი, რომელიც წარმოებითაც გამოიყენება, უნდა იყოს კადასტრი. მოვლის მეთოდოლოგია და ასე შემდეგ იქნება ასევე აღწერილი და რამე ვთქვათ წინა წლების ისტორიის შემთხვევაში, აი რაღაცა ვენახი რომ შევიძინებე, რომელიც გასული 5 წლის განმავლობაში სხვისი მოვლის ქვეშ იყო შემთხვევაში, ანუ აქ არის გაშენების ტექნოლოგია და სხვაზე ვთქვათ ლაბორატორია. ანუ არსებული შეფასება ხდება. არსებული შეფასება ხდება. რა უჯდება რა უჯდება მევენახეს, შეიძლება ეს იყოს ფერმერი, შეიძლება იყოს გლეხი, რომელიც არც ისეთ ფართობზე გაშენებულ ღვინოს ფლობს, ამ ინფორმაციის დარეგისტრირება. აბსოლუტურად უფასოა, არაფერი. ანუ ეს არ შეუქმნის პრობლემას? არანაირ პრობლემას ფასთან არ არის დაკავშირებული, ერთადერთი რაც არის, უნდა ხშირ შემთხვევაში რამდენიმე ასეული მეტრი გაიაროს, თქვა და მივიდეს იმ ადამიანთან და ხშირ შემთხვევაში ისიც გვექნება, რომ ჩვენი ჯგუფები ივლიან და იმ კომფორტსაც შევქმნით, რომ გარკვეულ ადგილებში ჩვენ თვითონ ვივლით და ჩვენ თვითონ შევაგროვებთ აი ამ საგადასტრო ინფორმაციას. ბატონო, გარდა იმისა, რომ რაოდენობა მიგვეცოდინე, მოთქვათ, რამდენი ვენახია, როცა თქვით პროექტი დასრულდება, მნიშვნელოვანია თუ არა, რომ ვიცოდეთ ყველა ის ჯიში, რომელიც ან ადგილწარმოშობა, რომელიც დაცულია რეალურად საქართველოში და ყველა, ასე ვთქვათ, ასაკი თავად ვენახებისა და მნიშვნელოვანია ასაკი ვენახის, თქვენ ახსენეთ, რომ იქ ჩაიწერება, როდის გაშენდა და ყოველწლიურად განახლდება. ესე იგი, პირველი მაინც ორიოდე სიტყვა მინდა თქვა ამ დაცულ ადგილწარმოშობებზე რა. ეს არის ევროპული, ძირითადად ევროპული მოწყობის სისტემა ამ დარგში, როდესაც გარკვეულ ტერიტორიაზე ოღონდ ეს არ უნდა აღვიქვათ როგორც მხოლოდ გეოგრაფიულ საზღვრებში მდებარე, თქვათ, ამ გეოგრაფიულ საზღვრებში გარდა არსებული ვენახებისა ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ტრადიციები, ადგილობრივი ტექნოლოგიები. ანუ როგორ ხდებოდა წლების მანძილზე ტექნოლოგიის განვითარება და ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, ჯამში გაერთიანებასთან ერთად რა ღვინოს იძლევა იქაური ეს ფრანგული ტერმინია ტერუარი, ქვია, რომელიც სამწუხაროდ არც ინგლისელები თარგმნიან, ჩვენც არ გვაქვს ზუსტი თარგმანი, რომელიც ერთმანეთში აერთიანებს სრულ სპექტრს, აი ადგილობრივი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი პირობების და ადამიანური ფაქტორის. ეს ყველაფერი იძლევა შემდეგ ხარისხის ტიპურობის გარანტიას. ანუ ის რომ ადგილწარმოშობის ღვინო ყველაზე მაღალ ხარისხიანი ეს არ არის სიმართლე და ესე არ არის. ადგილწარმოშობის ღვინო უნდა იყოს ზუსტად იმ ხარისხის, რომელიც ისტორიის და ასე ვთქვათ, განვითარების მანძილზე შეიყვარა ხალხმა და რომელსაც მისგან ითხოვს, ანუ ტიპურობის გარანტია უნდა იყოს, ანუ კინძმარაული უნდა იყოს კინძმარაული რა. მოკლედ რა ვთქვა, ნებისმიერი
საწარმოს მიერ წარმოებული, ხო, ნებისმიერი საწარმოს მიერ წარმოებული ქინძმარეული უნდა იყოს მეტ-ნაკლებად იქნები. პლუს ამას არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რადგან ხშირად არ საუბრობენ, მაგრამ ხო ბიზნეს გადაცემაა და ეს არის ხელოვნურად შექმნილი დეფიციტი. უხეშად რო ვთქვა, ხელოვნურად ქმნის შენ იმ ასე ვთქვათ მოთხოვნის იშვიათობას ქმნის ხელოვნურად. რაც შემდეგ განსაზღვრავს შესაბამის ფასს, შესაბამის პოპულარობის მოხვეჭის შემთხვევაში შესაბამის ფასს, შესაბამის მოთხოვნას და ასე შემდეგ. ანუ ბაზარზე ქმნის ხელოვნურ დეფიციტს და ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ასე ვთქვათ მიუშვებ და შენი ადგილწარმოშობები უსასრულო რაოდენობით ბრწყალებს შეიქმნება, ну ჯერ ეს ერთი რომ უბრალოდ ასე ვთქვათ ხო და მეორეც მიიღებ ისეთ პროდუქტს, რომელთა ალაზნისველი, რომელიც გვაქვს ისედაც და იმას თავისი ადგილი აქვს, თავისი ხარისხი აქვს, თავისი მომხმარებელი ყავს. ქინძმარეული არავითარ შემთხვევაში არ უნდა გახდეს შემდეგი ალაზნისველი. არავითარ შემთხვევაში და ერთ-ერთი სწორი მიდგომა პირველ რიგში ეს არის ხარისხი, თავისთავად და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი ეს არის მიწოდების შეზღუდვა. ჩვენ დავალდებით შედეგებს, იმედია რომ მევენახეები ამ ინფორმაციას ჩვენი ეთერიდან დავადებით მიიღებთ და ისინი იქნებიან მზად საერთოდ რომ ელემენტარულად თავისი ცვლილი შეიტანონ ამ საერთო და საჭირო ინფორმაციის შევსებაში. ლევან მუხუზლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე იყო, საქმიანი დილის სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ მოგზაურებისთვის. წინ მცირე სარეკლამო პაუზა გვაქვს და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. საფხულის და კიდევ უფრო გრძელვადიანი გეგმებისათვის საინტერესო ამბები გვაქვს საქმიანი დილის ეთერში. გუდაურის ზამთრის სეზონის დასრულებასთან დაკავშირებით დეველოპერულმა კომპანიამ რედკომ ახალი აპარტ-ოტელის ტიპის პროექტით დაინტერესებულებისათვის განსაკუთრებული შეთავაზება მოაბზადა. რას გულისხმობს ეს განსაკუთრებული აპარტ-ოტელი და მით უმეტეს განსაკუთრებული შეთავაზება, ამას კატია აბსანძე დეველოპერული კომპანია რედკოს მარკეტინგის დირექტორი თავად გვეტყვის, რომელიც სტუდიაში უკვე შემოგვიერთდა. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. იქით მადლობა მოწვევისთვის. მართალია გუდაურის ზამთრის სეზონთან ასოცირდება, მაგრამ შემდეგი ზამთრის სეზონისთვის სამზად ისი დარწმუნებული ვარ, რომ ამ კურორტის მიმართ ინტერესის მქონე ადამიანებისათვის ახლა იწყება და არც ზაფხულში არ უჩიოს გუდაური დამსვენებლს. თქვენ ამ დროისთვის მოაბზადეთ სწორედ ეს ახალი შეთავაზება. რას გულისხმობს შეთავაზება და რაზე ვრცელდება? პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ კი გუდაური ნამდვილად ასოცირდება ზამთრის სეზონთან, თუმცა ჩვენ როგორც კომპანია რედკო და ასევე სახელმწიფო სტრუქტურები ვცდილობთ
საერთოდ ზრუნავთ იმაზე, რომ გუდაური გახდეს 4 სეზონის კურორტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ დეველოპერებისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის და ტურიზმის განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე, გუდაური გახდება 4 სეზონის კურორტი, სადაც ნებისმიერ შეძლებს სტუმარი ასვლას, დასვენებას, ეს იქნება გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა თუ ზამთარი, იმიტომ რომ საკმაოდ დატვირთული პერიოდია, რა თქმა უნდა, ზამთარი, თუმცა ძალიან აქტიურად უყავს ტურისტები ზაფხულის და გაზაფხულის პერიოდშიც. რაც შეეხება ჩვენს აქციას, ჩვენ გამოდიებით ვცდილობთ ჩვენს მომხმარებლებს, ჩვენს ლოიალურ მომხმარებლებს შევთავაზოთ სხვა ტიპის აქციები, ვერ ვანებივრებთ, რა თქმა უნდა, ხშირი აქციებით, რადგან მოგეხსენებათ, ეს არის real estate და მას აქვს თავისი წესები. შეგვიძლია ხმამაღლა ვთქვათ, რომ ეს არის გრანდიოზული აქცია, იმიტომ რომ არის 30%, რაც საკმაოდ მაღალი პროცენტია უძრავი ქონებისთვის. ეს ეხება ახალ პროექტს, რომელიც შენდება გუდაურში. ეს არის Four Seasons გუდაური, საიდანაც იშლება არაჩვეულებრივი ხედი მთებისკენ და სიმწვანისკენ და ზამთარში კი თოვლისკენ. 30%-იანი ფასდაკლებას მიიღებენ მხოლოდ 3 დღის განმავლობაში. ეს არის ძალიან მოკლევადიანი აქცია, რომელიც გავრცელდება მხოლოდ 3, 4 და 5 ივნისს. ჩვენს მომხმარებელს და არა მხოლოდ ჩვენს მომხმარებელს სტუმრებს შეუძლიათ ისარგებლონ ამ აქციით ამ მოკლე პერიოდში. ეხება თუ არ აქცია თქვენ გაქვთ განმავლობის სისტემაც, ხო? რა თქმა უნდა. ეხება თუ არა თქვენ ვის განმავლობით შეიძენს? რა თქმა უნდა, ჩვენ პირველადი შენატანი არის ამ აქციის ფარგლებში 0%, განმავლობის შემთხვევაში მოქმედებს ეს აქცია, რა თქმა უნდა. ჩვენ პირველ რიგში გამოვედით ამ აქციით, გამომდინარე იქიდან, რომ წელს ძალიან ბევრი რეგულაციები შემოვიდა იგივე საბანკო სისტემაში, რაც რეალურად საკმაოდ აისახა სხვა კერძო ბიზნესებს და განსაკუთრებით დეველოპერულ სეგმენტზე. ხო, შესაბამისად ჩვენ მივეცით, ძალიან ელოდებოდა რეალურად ჩვენი მომხმარებელი, სულ წერდნენ, სულ იყო კითხვები, რომ აი როდის რაღაცა და ჩვენ ესე დავარქვით, რომ ეს არის სეზონის დამთავრებასთან დაკავშირებით მოკლე ვადიანი აქცია. მაგრამ ეს არის კონკრეტულ ნაწილზე რედკოს კომპლექსზე, იმიტომ რომ რედკო ძალიან ბევრნაირი ფორმის შეთავაზებას აკეთებს მომხმარებლისათვის, არის როგორც ვთქვათ სასტუმროს ტიპის, საცხოვრებელი აპარტამენტი და ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ იმით, ეს ახალი სივრცე, რომელიც რედკოსგან კეთდება, რა კომპონენტებს მოიცავს და რაზე ვრცელდება აქცია? კი ბატონო. ნახეთ როგორ არის. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს პირველი აპარტოტელი რედკო მაშინ 2013 წელს. საკმაოდ დიდი მოთხოვნა წამოვიდა და საკმაოდ ახალი პროდუქტი იყო აპარტოტელი საქართველოში და ნელ-ნელა აიკიდა ფეხი. საკმაოდ საინტერესო და შემოსავლიანი ბიზნესია სტუმრისთვის და მფლობელისთვის, ვინც შეიძენს აპარტოტელს, რადგან დეველოპერი რეალურად თავაზობს ორ ოპციას. ერთი ოპცია ისაა, რომ თვითონ დაისვენოს და ისარგებლოს სრულად ამ აპარტამენტით. მეორე ოპცია აქვს, რომ მართლ კომპანიას ამ შემთხვევაში ჩვენ ჩაგვაბაროს ბინა და ჩვენ უზრუნველყოფთ მის გაქირავებას, კლიენტების მოძიებას და სხვა სერვისებს, რომელიც კი შედის მენეჯმენტ აბსოლუტურად არის გადაბარებული ამ შემთხვევაში. თავისი სტატისტიკით და მას რეალურად უკუგება ამ თანხის ამ მონაცემებით, რაც დღესდღეობით გვაქვს ჩვენ დატვირთულობიდან გამომდინარე გუდაურის 5-6 წელიწადში, თუმცა რა თქმა უნდა ის შემცირდება და პასიური შემოსავალიც რა თქმა უნდა უფრო გაიზრდება. რაც შეეხება თვითონ ამ ახალ აპარტოტელს, რომელიც შენდება, ეს არის რა თქმა უნდა ჩვენს ტერიტორიაზე, გენერალური გეგმის მიხედვით ზოგადად აშენდება გუდაურში 26 აპარტოტელი. ამ ეტაპზე დასრულებულია 8 აპარტოტელი, სადაც შედის ასევე რამდენიმე საერთაშორისო სასტუმრო, ჩვენთვის ძალიან საამაყოა და ასევე ტურიზმის ადმინისტრაციისთვის ის, რომ გუდაურში 2020 წელს რედისონ ბლუ გუდაური დასრულდება, რაც უფრო კიდევ მეტად გაზრდის ტურისტების ნაკადს. რაც შეეხება ამ აღნიშნულ აპარტოტელს, რომელიც ეხლა შენდება, ეს იგივე ტერიტორიაზეა, სადაც არის სრულად ის ინფრასტრუქტურა, რაც ეხება ნებისმიერ აპარტოტელს, ანუ მათაც შეეძლებათ ისარგებლონ იმ ინფრასტრუქტურით, რომელიც არის გაშენებული უკვე ჩვენს ტერიტორიაზე, რომელიც ასევე ვითარდება და კიდევ უფრო დაემატება მეტი ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ 4 სეზონის კურორტი გახდეს და უფრო აქტიური გახდეს ტურისტების ნაკადი. შესაბამისად ძალიან მომგებიანი აპარტოტელების ტიპის ბინის შექმნა. ზოგადად მოთხოვნა გასაგებია, რომ გაიზარდა პირველ წლებთან შედარებით, მაგრამ უფრო მეტი არის აპარტოტელებზე თუ უფრო თქვა მცირე ბინებზე, რომელიც ანუ ცოტათი განსხვავდება რეალურად შესაძლებლობისაგან. მისი გაქირობა შესაძლებელია და ასეთი ფორმითაც ძალიან ბევრი სარგებლობს, მაგრამ რამდენად მოთხოვნადი არის აპარტოტელები გუდაურში კონკრეტულად და ზოგადად მსგავს საკურორტო ადგილებში? ზოგადად თვალისწინებით
რაც მათ აქვთ. ზოგადად ჩვენი მიმართულება, რედკოს მიმართულება კურორტების განვითარება, ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ გუდაურში და ამას მოგვიანებით მოგახსენებთ თუ სად ვაპირებთ კიდე გაფართოებას და სად გვაქვს პროექტები, რაც შეეხება მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება მოთხოვნა ტურისტების ზრდასთან ერთად, ანუ როგორც კი ჩვენთან მოდის სტუმარი, ჩვენ მას ვაწვით სრულ სტატისტიკას. შესაბამისად, სტატისტიკას გვიჩვენებს ტურისტ ადმინისტრაციის რეპორტინგმაც აჩვენა, რომ ტურისტული ნაკადი ყოველწლიურად იზრდება, შესაბამისად მოთხოვნა გამუდმებით იზრდება. საკმაოდ დიდია მოთხოვნა, განსაკუთრებული ზრდა იყო წელს ტურისტების გუდაურში, შესაბამისად ძალიან დიდია უშუალოდ აპარტოტელებზე მოთხოვნა, რადგან და უმეტესწილად მოგმართავენ ჩვენ, ანუ ჩვენ ახლა ვაპირებთ სულ რამდენიმე თვეში დავაანონსებთ ახალ პროექტს, რომელიც მოიცავს ჩვენ ვიწყებთ თანამშრომლობას მენეჯმენტ კომპანიასთან, რომელიც უშუალოდ იქნება გამოცილი ამ სფეროში, ეს იქნება საერთაშორისო ბრენდი, რომელიც აიღებს თავის თავზე გაქირავების ყველა იმ საფეხურებს, რაც მართვაში შემოვა და მომხმარებელი ბევრად უფრო ესე ვთქვათ რომელი ბრენდია ხო? ჯერჯერობით რამდენიმე ბრენდთან გვაქვს მოლაპარაკება, შესაბამისად ამას ძალიან მალე დავაანონსებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აქვე ძალიან მნიშვნელოვანი ინფო მინდა გავაჟღერო, წელს ჩვენ გავაფორმეთ მემორანდუმი ანაკთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია გუდაურისთვის ზოგადად და არა მხოლოდ რედკოსთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ანაგი საკმაოდ დიდი ხანია ოპერირებს ბაზარზე ამ მიმართულებით, საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს, შესაბამისად ნებისმიერი პროექტის სამშენებლო პროცედურა, რაც კი რამე ჩატარდება გუდაურში, შეასრულებს ანაგი, რომელიც იქნება ყველა ხარისხით და სტანდარტით დაცული. გაწვრთულობადაც მინდა ვიკითხო, სანამ დასვამ კითხვას, ანუ გასაგებია რომ გუდაური არის უფრო ეს ადრე უფრო ზამთრის კურორტი იყო, მაგრამ ზაფხულშიც და გაზაფხულშიც არ დაეწუნება არაფერს გუდაურს პირიქით. ეს მაჩვენებელი როგორ არის, როგორ ნაწილდება ზამთრსა და ზაფხულს შორის, არის მზარდი როგორც ის. ეხლა ვაგეტყვით, აი პირდაპირ პროპორციულად რა ვიღოთ შარშანდელთან შედარებით, შარშანდელი ზამთარი იყო 90%-იანი დატვირთულობა, წელს გაიზარდა და იყო დაახლოებით 95-98%. რაც შეეხება ზაფხულის პერიოდს, რა თქმა უნდა, მზარდია მაჩვენებელი შარშანდელთან შედარებით. გაზაფხულიც კი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან სამშენებლო პროცედურა მიმდინარეობს, განსაკუთრებით ესე დაბალ სეზონზე, აქტიურად მიდის ხოლმე და მით უმეტეს ახლა უკვე ანაგთან ფაქტურად მოვაწერეთ ხელი და უკვე აქტიურად მუშაობს ტერიტორიაზე. ეს იმდენად იზოლირებულია და იმდენად არ უშლის ხელს დამსვენებელს იქაურ ტერიტორიაზე, რომ საკმაოდ აქტიურია. 20%-ით არის რა თქმა უნდა გაზრდილი გაზაფხულის მონაცემები და დატვირთულობა, ასევე ძალიან აქტიურად არის ტურისტის ადმინისტრაცია ჩართული, ტარდება სხვა ფესტივალები, რაც კიდევ უფრო აქტიურს გახდის ამ მიმართულებას გარდა იმისა, რომ საკმაოდ ბევრი რამ არის სანახაობრივად საინტერესო დაბალ სეზონზე გულისხმობ გაზაფხულზე, ზაფხულზე ძალიან ლამაზია გუდაური და ჩვენ მეტიც ვამატებთ აუზებს, ვამატებთ სპას, სადაც დამსვენებელი ვერ მოიწყენს და არ იქნება ეს მხოლოდ რაღაცა ზამთრის კურორტი, სადაც მხოლოდ თოვლი არის მნიშვნელოვანი. შენ ახსენე რომ სხვა მიმართულებითაც აპირებს რედკო განვითარებას და ამის გარეშე ვერაფერ ვაგიშვებ სტუდიიდან, რა პროექტები გაქვთ გეგმაში და სად აპირებს რედკო განვითარებას თავის როგორც ვახსენე, ერთ-ერთი ჩვენი მიზანი არის კურორტების განვითარება, ხელშეწყობა. ერთ-ერთი ჩვენი გამორჩეული და მარგალიტი არის პროექტი ბათუმში, რომელიც მდებარეობს ძველ ბულვარში. ეს არის ბათუმი თაუერი, რომელიც არის ყველაზე მაღალი შენობა კავკასიაში. ჩვენ ვამაყობთ ამ პროექტით, იმიტომ რომ საოცარი ხედი იშლება. ეს არის რეალურად ერთი შენობა, სადაც განთავსდება აპარტამენტები, ეს არ იქნება აპარტოტელების ტიპი, ეს არის ლაქშერი ტიპის აპარტამენტები და შემოდის ბრენდი მერიოტის საერთაშორისო ქსელის ერთ-ერთი ბრენდი ლემერიდიენი ფრანგული, რომელიც განთავსდება ჩვენ შენობაში, საიდანაც გაიშლება საოცარი ხედი, 26 სართულზე გვაქვს ეშმაკის ბორბალი, იქვე განთავსდება ძალიან ლამაზი ლაუნჯური სივრცე, საიდანაც სტუმარი იქნება ეს ტურისტი თუ ადგილობრივი დატკბება საოცარი ხედით, ამიტომ წინ რაღაცა ისეთი საოცარი და ლამაზი და ფერადი გაგული საოცრად მოგიწევთ გახსნაზე, გახსნა გველოდება სულ რამდენიმე თვეში, აუცილებლად დავაანონსებთ ამასაც, ეხლა მიმდინარეობს უკვე. აუცილებლად, თქვენ რომ არა იქ ხარ ხანერად ვერ, აუცილებლად დაგპატიჟებთ, ეს არის ესეთი გრანდიოზული პროექტი. ამ ზაფხულის სეზონზე აპარტამენტებს რაც შეეხება სრულდება ამ წელს, ხოლო ლემერიდინს რაც შეეხება პრეოპენინგს ვიწყებთ უკვე და მალე დავაანონსებთ გახსნის რიცხვს. მოგეთ ბათუმში საოცარი ამბები არის და გუდაურში დაწნებული ვარ, რომ არანაკლებ საინტერესო სიახლეები იქნება და გუდაურით დაინტერესდა
გუდაური დაინტერესებულებისათვის კი მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში კომპანია რედკოს აქვს სპეციალური შეთავაზება 4-5 ივნის 30%-იანი ფასდაკლებით იქნება კონკრეტული დაინტერესებული ადამიანების მომხმარებლებისათვის ახალი აპარტოტელების ტიპის პროექტის შეძენის შესაძლებლობა. მოგეთ ასეთი ამბებია და ამ ყველაფრისათვის მადლობა გადი აფსანძეს დეველოპერულ კომპანია რედკოს მარკეტინგის დირექტორს, რომელიც საქმიანი დილის სტუმარი იყო. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დღისი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. იკა ქარდაოს და პროპერტი ჯორჯიას რუბრიკის დრო ახლა საქმიან ეთერში ტრადიციულად დეველოპერული სექტორის მთავარ მიმართულებებს ლიკა რიცხვებში სულ რამდენიმე წუთში გაგვაცნობს. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis Chakvi-ის. დილა მშვიდობისა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პროპერტი ჯორჯია დღეს შემოგთავაზებთ თბილისში მდებარე ბიზნეს ცენტრების საოფისე ფართების საწყის ფასებს მაისის თვის ბოლოს მდგომარეობით. აღსანიშნავია, რომ გასულ თვესთან შედარებით ფასების რეიტინგი საკმაოდ სტაბილურია, მხოლოდ რამდენიმე ბიზნეს ცენტრში შეინიშნება ფასების კლება. მიმდინარე თვეში ყველაზე ძვირადღირებულ ბიზნეს ცენტრებს შორის პირველი ადგილი კვლავაც ქორთიარ მარიოტში მდებარე GMT პლაზას უკავია. მიუხედავად იმისა, რომ მაისის თვის მონაცემებით კვადრატულის ფასი წინა თვესთან შედარებით 45 აშშ დოლარიდან 35 აშშ დოლარამდე DVG-ს გარეშე არის შემცირებული. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგში მეორე ადგილს იკავებს კომპანია რედკოს ჭავჭავაძის ბიზნეს ცენტრი, სადაც საწყისი ფასი შემცირებულია 25 ევრომდე 1 კვადრატულ მეტრზე. შეგახსენებთ, რომ ამავე ბიზნეს ცენტრში გასულ თვეში მინიმალური გაცხადებული ფასი 29 ევროს შეადგენდა. ფასები უცვლელია კომპანია რედკოს სტაბიძე ერთ ბიზნეს ცენტრში, სადაც 1 კვადრატული მეტრი ფასი $30 შეადგენს. ასევე აქციის თაუერსა და მწვანე შენობაში, სადაც ფასები შესაბამისად 25 აშშ დოლარია. საოფისე ფართების იჯარა კვლავაც $23 დაგიჯდებათ King David-ის ბიზნეს ცენტრში. სიას ფასების კლების მიხედვით თუ დავალაგებთ, შემდეგ მეიდან პალასი იქნება, სადაც წინა თვესთან შედარებით ფასი შემცირებულია 9%-ით და 20 ამერიკულ დოლარს შეადგენს 1 კვადრატულზე. გრატოს ბიზნეს ცენტრში შეინიშნება მცირედი კლება 20 ამერიკული დოლარი დაგიჯდება საოფისე ფართის 1 კვადრატულის ქირაობა პიქსელში, მერანში და ბელინსკის ბიზნეს ცენტრებში. ვაჟებშავლას ბიზნეს ცენტრში კვადრატულის ფასი კვლავაც $18-დან იწყება, შედარებით ბიუჯეტური შემოთავაზებებია ბესიკის, მოზაიკისა და პანორამას ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატული საოფისე ფართის ქირის ფასი 15 ამერიკულ დოლარს შეადგენს. კიდევ უფრო ხელმისაწვდომია ფასები ქარვასლაში, მეგალაინსა და საბურთალოს ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატული მეტრის ფასი $8-10 ფარგლებში მერყეობს. უფრო დეტალურად ფასები შეგიძლიათ გრაფიკულ გამოსახულებაზე ამოიკითხოთ. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგი რომ შევაჯამოთ, 1 კვადრატული მეტრი ოფისის იჯარის მაქსიმალური ფასი მიმდინარე თვის მდგომარეობით $35-დან იწყება, საშუალო ფასი 19 ამერიკული დოლარიდან, ხოლო მინიმალური ფასი 8 ამერიკული დოლარიდან. აქვე აღნიშნავ, რომ პროპერტი ჯორჯია მიმდინარე თვეშიც მოიკვლია საერთო სარგებლობის არატრადიციული სამუშაო სივრცეების პირობები. გასულ თვესთან შედარებით ფასები არ შეცვლილა და ერთი სამუშაო ადგილის ფასი მერყეობს $250-დან $550 ლარამდე. ასე გამოიყურება დღევანდელი მიმოხილვა, რომელიც პროპერტი ჯორჯია მოამზადა და რომლის წარმდგენია კომპანია Dreamland Oasis Chakvi, პირველი მასშტაბური პრემიუმ კლასის საცხოვრებელი და დასასვენებელი კომპლექსი შავი ზღვის სანაპიროზე. თემაც აქტუალურია, სულ მალე აჭარაში 2019 წლის აფხულის სეზონი ოფიციალურად გაიხსნება. სასტუმრო Dreamland Oasis-ი კი დაინტერესებულ პირებს აპარტამენტების ყიდვა გაქირავების შესაძლებლობასთან ერთად ერთ სივრცეში საბავშვო გასართობ ზონებს, საცურაო აუზებს, კერძო სანაპირო ზოლსა და ბარ-რესტორნებს თავაზობს. ჩვენი ჟურნალისტი ანუკა გაგვაცნობს თუ რა ხდება Dreamland Oasis-ში. ანუკა გისმენთ?
საქართველოში იშვიათია ადგილი, რომელიც ერთდროულად მიმზიდველია როგორც აქტიური, ისე მშვიდი დასვენების მოყვარული ადამიანებისთვის. ჩაქვში Dreamland Oasis-ში მოხვედრისთანავე პატარა ქალაქში აღმოჩნდებით, სადაც ყველაფერი არის, რომ თავი ისე იგრძნოთ, როგორც საკუთარ სახლში. ეს ადგილი შეიძლება ითქვას აჭარის რეგიონის ერთგვარი ოაზისია. ამ ყველაფერს კი მისი სახელიც ამართლებს. Dreamland Oasis Chakvi საცურაო აუზებით, აკვაპარკით, სპორტული მოედნებითა და ბარებით არის დატვირთული. კომპლექსი როგორც ესეთი დიდი ხანი არსებობს. ჩვენ რო შევიძინეთ, ეს იყო დაახლოებით 4 ჰექტარი ტერიტორია, ძველი ფონდით, სანომრე ფონდით, რომელიც ითხოვდა სრულ რეკონსტრუქციას. 2014 წელს ჩვენ გადავწყვიტეთ, შეგვექმნა კონცეფცია, რომელიც იყო უპრეცედენტო იმ პერიოდში, საქართველოში არ არსებობდა მსგავსი რეზორტული განვითარება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ 10 ჰექტარ ტერიტორიაზე შეგვექმნა ისეთი კომპლექსი, სადაც ერთ სივრცეში იქნება თავმოყრილი ყველა ის აუცილებელი ინფრასტრუქტურა, რაც დამსვენებელს სჭირდება კომპლექსიდან გაუსვლელად. კომპლექსი დამსვენებელს თავაზობს სტუდიოს, ერთსაძინებლიან და ორსაძინებლიან აპარტამენტებს, რომლის როგორც ყიდვა, ასევე ყიდვის შემდგომ გაქირავებაც არის შესაძლებელი. კომპლექსის მენეჯმენტი მესაკუთრეების სურვილის შემთხვევაში უძრავი ქონების მართვას საკუთარ თავზე იღებს. კომპანია აპარტამენტის როგორც სასტუმრო ნომრის გაქირავებას და ყოველი საჭირო მომსახურების გაწევასაც აკონტროლებს. ფასები კი ამ შემთხვევაში სეზონურობასა და სხვა გარემო ფაქტორებზეა დამოკიდებული. ეს იყო პირველი პრეცედენტი საქართველოში mixed-use development-ის, სადაც სასტუმრო და აპარტამენტები ერთ სივრცეში მოისაზრებოდა. თვითონ მართვის და მენეჯმენტის კუთხითაც ეს იყო რაღაც უპრეცედენტო, ამიტომ ეს ყველაფერი თავიდან მოგვიწია სწავლა. ჩვენ ფაქტიურად შევისწავლეთ მთელი ხორვატია, ბულგარეთი, აი სადაც მსგავსი განვითარებებია, ესპანეთი და რაღაცა ეს მოდელები ნელა შევკრიბეთ, ადაპტირება გავუკეთეთ ჩვენ რეალობაში და დღეს ასე ვთქვათ, ესეთი თანაცხოვრება სასტუმროების და აპარტამენტის მეპატრონეების ერთ სივრცეში ძალიან ისე ჰარმონიულად მიმდინარეობს. Dreamland Oasis Chakvi 10 ჰექტარზეა გაშენებული. კომპლექსი როგორც თქვენს კომფორტზე, ისე პატარებზეც ზრუნავს. შესაბამისად, Dreamland Oasis Chakvi-ის ტერიტორიაზე საბავშვო გასართობ ზონებსაც შეხვდებით. გართობის მოყვარულებისთვის კი Dreamland Oasis-ში ბოულინგი, ბილიარდი და სხვა სამაგიდო თამაშებიც არის. ნელა მივედით იქამდე, რომ ერთ სივრცეში შევქმნით ეს რაღაც ძალიან ლამაზი კომპლექსი, რომელმაც ძალიან სხვა განვითარების საფუძველი მიცა, თუნდაც მარკეტინგული კუთხით ეს ჩვენი ქვეყნის values ძალიან მაღლაწევს უბრალოდ რა. ეს კატალიზატორი იყო. განსხვავებულ კონცეფციასთან ერთად, რომელიც დამსვენებელს სრულ კომფორტს უქმნის, ადგილს 24 საათის განმავლობაში დაცვის სამსახური იცავს. როგორც კომპანიაში ამბობენ, ტერიტორიის განვითარება მომავალშიც გაგრძელდება. ამ ეტაპზე კომპლექსის მოწყობაში 70 მილიონ ამერიკულ დოლარამდე დაიხარჯა. თუმცა 2023 წლამდე მთლიანი საინვესტიციო ღირებულება 94 მილიონ ამერიკულ დოლარსაც მიაღწევს. კომპანიის მენეჯმენტი მხოლოდ აჭარას და ჩაქვს არ სჭირდება და მომავალში საქართველოს სხვა რეგიონების ათვისებასაც გეგმავს. ძალიან დიდი მადლობა ანას არაჩვეულებრივი სიუჟეტისთვის. ახლა კი სტუმარი უნდა წარვადგინო კომპანია Dreamland Oasis Chakvi-ის აღმასრულებელი დირექტორი, უძრავი ქონების მიმართულებით ნინო ბუჟგულაშვილი. ნინო, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან სტუმრად, გვესტუმრე ოაზისიდან. არაჩვეულებრივი პროექტია, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ეს არის ასე ვთქვათ მრავალწლიანი შრომის შედეგი, ერთ-ერთი სტრატეგიული მნიშვნელობის, ასე ვთქვათ, ლოკაცია საქართველოში შავი ზღვის სანაპიროზე, ერთ-ერთი პირველი მასშტაბური კომპლექსი, რომელიც აერთიანებს საცხოვრებელ და დასასვენებელ ინფრასტრუქტურას. საკმაოდ ბევრი ინფორმაცია შევიტყვეთ სიუჟეტიდან. მოგვიყევი რა ლოკაცია ეს, რა ტერიტორიას მოიცავს და რა გამოცდილებას თავაზობს დამსვენებლებს. როგორც მრავალჯერ ითქვა, პრინციპში სიუჟეტში ძალიან კარგად იყო აღწერილი. Dreamland Oasis Chakvi-ის არის პირველი უნიკალური პრემიუმ კლასის კომპლექსი, რომელიც 10 ჰექტარ ტერიტორიაზეა გაშენებული. უნიკალურია კიდევ ერთი კუთხით, რომ ანუ აბსოლუტურად ცარიელი ადგილიდან მოხდა მისი განვითარება და მთელი ინფრასტრუქტურა, რაც მასზე არის შექმნილი, არის ნულიდან დაწყებული, ასე ვთქვათ და ის გამწვანება დამატებით, რომელიც ამ
ტერიტორიაზეა, სრულად არის გაზრდილი, მოტანილი ბოტანიკური ბაღი და თითოეული შერჩეული უნიკალურად ამ ტერიტორიისთვის, იმიტომ რომ ზუსტად ეს კონცეფცია, რომ ეს არის ოაზისი ჩაქვში, სრულად მოკლედ მოიცავს ამ კონცეფცს და არის აბსოლუტურად გამწვანებული ტერიტორია. გარდა იმისა, რომ ტერიტორია არის 10 ჰექტარი და საკმაოდ მასშტაბურია სივრცე, გვაქვს 500 მეტრიანი სანაპირო ზოლი, რომელიც აბსოლუტურად უშუალოდ ამ კომპლექსის ტერიტორიას ეკუთვნის და არის შემოსაზღვრული. კი ბატონო, იჯარით გვაქვს აღებული სანაპირო ზოლი და შესაბამისად, მისი მოვლა აბსოლუტურად ჩვენი მენეჯმენტის ქვეშ ხდება. ძალიან კარგი ნინო, ოჯახური დასვენება ჩვენი მოქალაქეებისთვის და ქართული ოჯახებისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია და ხშირად თავსატეხიც არის. ანუ ვეძებთ ისეთ გარემოს, სადაც დაგვხდება სრული, ასე ვთქვათ, კომფორტი, ინფრასტრუქტურა, სადაც გათვლილია ყველა ასაკის ადამიანზე, ვთქვათ, იგივე გასართობი პროგრამა. აი ამ მოთხოვნას რამდენად პასუხობს Dreamland Oasis Chakvi და რა, ვთქვათ, ძალისხმევას გასწევთ აი ამ მიზნის მისაღწევად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რადგან ზრუნავთ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ანუ 24 საათი ფაქტიურად. სპეციალურად გვაქვს ყველაფერი შექმნილი იმისთვის, რომ ნებისმიერი ტიპის ადამიანმა დაისვენოს ტერიტორიაზე, ანუ ოჯახში სხვადასხვა ტიპის გართობას ანიჭებენ უპირატესობას, ნებისმიერი ოჯახის წევრი გაერთობა, არის როგორც პასიური, ისე აქტიური დასვენებისთვის. ტერიტორიაზე გვაქვს ღია და დახურული აუზები, აკვაპარკი, გასართობი ცენტრი ბავშვებისთვის. საკმაოდ მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურა. ანუ კიდე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაც წელს ემატება, ეს არის საბავშვო ბაღი შემეცნებითი, სადაც შეუძლია მშობელს დატოვოს უკვე თავისი პატარა და თვითონ გაირუჯოს სხვა სრულფასოვანი დასვენებისთვის არის ჩვეულებრივი ადგილი. ვისაც ეს აქტიური დასვენება უყვარს მათ შორის, ანუ გვაქვს რამოდენიმე ბარი, რესტორანი, სადაც მრავალფეროვან მენიუს თავაზობთ ჩვენ მომხმარებლებს. ძალიან კარგი. ნინო, აქვე მინდა გითხოთ, ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ ვთქვათ, საკუთარ სახლში დაისვენოს მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ბევრი სხვა ალტერნატივა სასტუმროების და ვთქვათ, საოჯახო სასტუმროების ან ჩვეულებრივი დიდი ტიპის მსხვილი სასტუმროების სახით. სურთ, რომ იცხოვრონ ისეთ გარემოში, სადაც სრული კომფორტი დახვდება, სრულად აღჭურვილი იქნება და სახლური პირობები, ასე ვთქვათ, ექნებათ შექმნილი. ამ კუთხით თქვენ რა შეთავაზებები გაქვთ, როგორც ვიცი, საკმაოდ დივერსიფიცირებულია თქვენი შეთავაზებები და იგივე საინვესტიციო კუთხით თუ საცხოვრებელი კუთხით გაქვთ საინტერესო შეთავაზებები. ჩვენს მაყურებელს რომ გაუზიაროთ ინფორმაცია ამის შესახებ. ანუ Dreamland Oasis Chakvi რაღაც ორ ნაწილად არის, ასე ვთქვათ, გაყოფილი. ეს არის როგორც სასტუმრო კომპლექსი, ასევე აპარტამენტების ზონა. ჩვენ მომხმარებლებს ვთავაზობთ რამოდენიმე ტიპის აპარტამენტს, ეს არის სტუდიო, ერთსაძინებლიანი და ორსაძინებლიანი აპარტამენტები. ყველა აპარტამენტი არის აბსოლუტურად გარემონტებული, ავეჯით და ტექნიკით მოწყობილი. ესეთ კონდიციაში შეუძლიათ მათ შეიძინონ. ანუ მხოლოდ ასეთ კონდიციაში ვყიდით აპარტამენტებს, ანუ სრულად მოწყობილს, აღჭურვილს აქსესუარებით, ისე რომ მომხმარებელს შეუძლია ყიდვის შემდგომ შევიდეს და პირდაპირ დაიწყოს ცხოვრება, არაფერი განსაკუთრებული არ დაჭირდება. ფართები არის 33 კვადრატიდან 120 კვადრატამდე, აქაც ანუ ტიპების მიხედვით საშუალებას ვაძლევთ მომხმარებელს, რომ იგივე საინვესტიციო კუთხით იქნება თუ დიდი ოჯახისთვის დასასვენებლად, ანუ თვითონ არჩევანი გააკეთონ აპარტამენტებს შორის. ხედები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველ სართულებზე გვაქვს ულამაზესი აპარტამენტები, რომელსაც აქვს თავისი ტერასა და საკუთარი ბაღი, რომელიც გამწვანებით არის შემოღობილი. ასევე ულამაზესი ხედები გვაქვს ტერიტორიიდან ჩანს ბათუმის ხედი, ევკალიპტების ტყის ხედი, მოკლედ ანუ მთელი ინფრასტრუქტურა, ნებისმიერი აპარტამენტის ხედი არის უნიკალური და ძალიან ლამაზი. ნინო, რადგან დრო ძალიან ცოტა დაგვრჩა, მინდა გითხოთ სამომავლო გეგმების შესახებ. ბევრი გამოწვევა ზოგადად ტურიზმის სექტორში და დარწმუნებული ვარ, თქვენც ასე ვთქვათ, ბევრ სირთულეებთან გიწევთ ჭიდილი. როგორია თქვენი გეგმები, რას უახლოესი ვთქვათ 2-3 წლისთვის, რას გეგმავთ, როგორ განვითარდება პროექტი და რას უნდა ელოდოს მომხმარებელი? ზოგადად პროექტი ანუ რამოდენიმე საფეხურისგან შედგება და მისი დასრულება იგეგმება 2023 წელს.
წელს. წელს უკვე ვასრულებთ მეორე ეტაპს პროექტის, რაც ნიშნავს, რომ ფაქტობრივად 80% ტერიტორიის განაშენიანებულია. 2023 წლისთვის უკვე დავამატებთ დამატებით საცურაო აუზებს, ასევე იქნება აპარტამენტები დამატებით და რაც მნიშვნელოვანია, ანუ ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული მიმართულება იქნება აპარტოტელების მიმართულების აქტიურად განვითარება, იმიტომ რომ ჩვენი მომხმარებლები არიან როგორც ქართველები, ისე მეტნაწილად უცხოელები, ვინც ჩვენ ტერიტორიაზე აპარტამენტებს ფლობენ, ამიტომ აპარტოტელის ტიპის მომსახურება მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კომფორტული, კი, ნამდვილად. ძალიან კარგი. ნინო, უღრმესი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის. იმედი გვაქვს, რომ შესაძლებლობა გვექნება ჩავიდეთ ჩაქვში და უფრო დეტალურად დავათვალიეროთ ადგილზე. საშუალება რამდენიმე წლის წინ, თუმცა მას შემდეგ დარწმუნებულია ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, რადგან დღესაც იყო მასაუბარი. დიდი მადლობა ლიკა კარდავა, Property Georgia's მმართველი პარტნიორი და ნინო ბუჟგულაშვილი, Dreamland Oasis Chakvi-ის აღმასრულებელი დირექტორი, უძრავი ქონების მიმართულებით იყვნენ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. ამით საქმიანი დილა დასრულებულია. ჩვენ საქმის კურსში შევხვდებით ერთმანეთს და ხოლმე გემშვიდობებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.